Tradiziulat მოგესალმებით და მადლობას გადაგიხდით მობრძანებისათვის. Სექტემბრის ბოლო ლექცია გვაქვს. მე მგონია რომ ძალიან საინტერესო თემაზე. Თქვენ იცით რომ დაახლოებით 1 წელია საქართველოში განხორციელდა საპენსიო რეფორმა. Ამ რეფორმის ფარგლებში იცით რომ შესაბამისი გადასახადი დაგვეკისრა ჩვენს, დაეკისრა დამსაქმებელსაც, სახელმწიფოც თავის წილს სიხდის იმისთვის, რომ შესაბამისი საპენსიო ფონდები შეივსოს. Შემდეგ რაში და როგორ დაიხარჯება ეს ფული, ამას ალბათ დროდადრო გავიგებთ ჩვენ. მაგრამ ფაქტია რომ ცოტა სხვანაირად ცხოვრობთ, სხვანაირ რეჟიმში ცხოვრობთ. პირველად ამოქმედდა ლამის საქართველოში ეს საპენსიო სისტემა. Რა შედეგები შეიძლება მოჰყვეს მას, როგორი, ასე ვთქვათ, შედეგები შეიძლება გქონდეს მას დღეს, აქ და ახლა და მომავალში. ალბათ ჩვენი სტუმარი ამ თემებზე გამახვილებს ყურადღებას და ამავდროულად მე ვიცი რომ ბევრი თქვენგანი უკმაყოფილოა ამ საპენსიო სისტემით. და მე ვფიქრობ რომ ჩვენი ლექციის პერიოდში გამოჩნდება დრო იმისა რომ ვისაუბროთ ალტერნატივებზეც რომ ეს არ არის რეფორმის ერთადერთი პროექტი რომელსაც გვთავაზობენ რომ ეს შემოთავაზებული ვარიანტი არ არის ერთადერთი ვარიანტი რომ მას აქვს საკმაოდ პროგრესული ალტერნატივები რომლის დანერგვაზე არც არავის უფიქრია აქ გავლენიან პირთაგან არავის არ უთქვამს ჩვენთვის რომ კიდევ სხვა გზაც არსებობს შემოთავაზებული პროექტის გარდა. Ჩვენი სტუმარია ალექსანდრა აროშვილი, რომელიც უკვე ძალიან დიდი ხანია ამ საპენსიო რეფორმის საკითხებს იკვლევს, აქვეყნებს სტატიებს განსაკუთრებით ცნობილ პორტალ EuropeanG-ზე, გარდა ამისა, საპენსიო რეფორმის შესახებ სადმე ოდესმე დისკუსია თუ გამართულა ყველგან ალექსანდრას ან სტატიებია, ან გამოსვლებია თქვენ შეიძლება გადახედოთ ასე თქვათ მე მახსენდება ხა ლიბერალში გამოქვეყნებული ცნობილი სტატია მახსენდება თქვათ ნინო ზაუტაშვილის საავტორო გადაცემაში წარმართული დებატები საპენსიო სისტემის თვალსაზრისით და აი სწორედ იმ ალტერნატიულ მას პოზიციას განსაკუთრებით უკეთრად და მონდომებით და მე ვფიქრობ რომ საკმაოდ კომპეტენტურად და დასაბუთებულად ალექსანდრა იცავს და მე იმედი მაქვს რომ ეს ლექცია თქვენთვის ძალიან საინტერესო იქნება და ძალიან ბევრ ახალ ასე ვთქვათ ამბავს ახალ შესაძლებლობას აღმოგვაჩენინებს ეს ლექცია მეც და თქვენც ერთად და უფრო მეტად გავერკვევით როდესაც აუდიტორიიდან გავალთ. ალექსანდრას მინდა უთხრა რომ ჩვენ როგორც ყოველთვის მარტო არ ვართ მარტო ეს აუდიტორია არ გვისმენს ჩვენს მსმენელებს შორის არიან თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში არსებული კლუბი, რომელიც ინტენსიურად უსვამს ჩვენს ლექციებს, გორის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტში, ქუთაისის უნივერსიტეტში, იკრიბებიან ჩვენი მეგობრები და კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტის მსმენელები, ასევე ზუგდიდის უნივერსიტეტში და ზუგდიდის ბიბლიოთეკაში. ორი სოფელიც გვისმენს, მაგრამ ეხლა ამ ზუსტად არ მაქვს მონაცემები, ისინი გვისმენენ თუ არა, იმიტომ რომ იცით, სოფელში კომუნიკაციების საკითხი მაინც და მაინც ასე ვთქვათ, მოწესრიგებული არ არის. სოფელი ჩიბათიდან უკრიანი გვისმენს ხოლმე და ხან დენიმიდის და ასე შემდეგ და ეს პრობლემები გვაქვს. ასე რომ აი იმ რეგიონებსაც მივესალმებით, იმ რეგიონებსაც წარუდგენთ ალექსანდრას და ეხლა მე გავჩუმდები და დაახლოებით 45 წუთი გაქვთ თქვენ ალექსანდრა იმისთვის რომ თქვენი მოხსენება წარადგინოთ და მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი საინტერესო შეკითხვა იქნება. როგორც აქ, ასევე ჩვენ სტრიმინგში და იმ შეკითხვებსაც წარმოგიდგენთ. დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხართ. მადლობა თქვენ მოწვევისთვის, მადლობა მოსვლისთვის და პირველ რიგში იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს თემა ესე იგი არ ჩაბარდა წარსულს, მიუხედავად იმისა რომ რეფორმა უკვე განხორციელდა. პრინციპში უკვე დაინერგა ეს რეფორმა, რომელსაც ჩვენ ვაკრიტიკებდით, მაგრამ მიუხედავად ამისა მე მაინც ძალიან მნიშვნელოვანი მგონია ამაზე საუბრის გაგრძელება. გარდა იმისა, რომ ეს საპენსიო რეფორმა, რომელიც მთავრობამ შეიმუშავა და დაამტკიცა და 2019 წლიდან ყველანი თითქმის ვართ ამ სქემის მონაწილეები, ვინც 40 წლამდე არის დაქირავებით დასაქმებული, სავალდებულო წესით არის ჩართული. მიუხედავად იმისა, რომ ეს რეფორმა უკვე მუშაობს, მე ვთვლი, რომ ამაზე საუბრის გაგრძელება მნიშვნელოვანია არა მხოლოდ იმიტომ, რომ თავადამ რეფორმის შინაარსი დარჩა გაუგებარი მოსახლეობის უმრავლესობისთვის და მოსახლეობის დიდი ნაწილი საერთოდ არ ყოფილა ჩართული ამ რეფორმის შემუშავებაში, მას არ ქონია რეალური ინფორმაცია იმის შესახებ თუ რას გულისხმობდა ეს რეფორმა და შესაბამისად ამ რეფორმას არ აქვს სახალხო ლეგიტიმაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა ქვეყანაში, სადაც კი საპენსიო სისტემების რეფორმირება ხდება, ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანია ეს სახალხო მხარდაჭერა და ძალიან ესეთი დიდი საზოგადოებრივი განხილვების და ბრძოლის შედეგად მიიღება ხოლმე ესეთი გადაწყვეტილებები, რაც სოციალური დაცვის სისტემებში გულისხმობს გარკვეული ცვლილებების შეტანას, ხო? იმიტომ რომ სოციალური დაცვის სისტემები არის ძალიან ესეთი სენსიტიური და მოწყვლადი მიმართულებები, რომლებიც ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებაზე ახდენს უშუალო გავლენას მათ მომავალზე, მათ სოციალურ ცხოვრებაზე და ასე შემდეგ და შესაბამისად ნებისმიერი ტიპის ჩარევა სოციალური დაცვის სისტემაში არის საკმაოდ მტკივნეული ზოგადად საზოგადოებისთვის, ხო? მათ შორის ასე ვთქვათ პროგრესული ჩარევებიც კი არის ხოლმე ძალიან ესეთი დიდი განხილვების საგანი და ძირითადად ეს პროფკავშირების და ასე ვთქვათ უფრო აი ასე ვთქვათ დასაქმებულთა წარმომადგენელი ორგანიზაციების წინააღმდეგობების ფონზე არის ხოლმე ეს პროცესი წარმართული. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთანაც ჩართული იყო როგორც დავუშვათ პროფკავშირების გაერთიანება, ასევე რამდენიმე აქტივისტი საკმაოდ მწირი რაოდენობით დავუშვათ ამ თემაზე მუშაობდა და იყო რაღაცა 1-2 კონფერენცია ჩატარდა და ასე შემდეგ. როგორც ვთქვით, ამ რეფორმას არ აქვს სახალხო ლეგიტიმაცია და ძალიან მნიშვნელოვანია, სანამ რეფორმის უშუალოდ რეფორმის ხარვეზებზე და შინაარსზე გადავალთ, იმასაც გავუსვათ ხაზი, რომ თავად პოლიტიკური რიტორიკა ამ რეფორმის შემოთავაზებისას იყო საკმაოდ სპეკულატიური და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ რეფორმის გატანა ისე მოხდა მედიაში დავუშვათ, ხო, როგორ იყო წარმოდგენილი, რომ ყველა ქვეყანაში, ყველა ასე ვთქვათ განვითარებულ ქვეყანაში არსებობს დაგროვებითი საპენსიო სქემები და ჩვენც გადავდივართ აი ამ დაგროვებითი საპენსიო სქემაზე და შესაბამისად ეს არის პროგრესული ნაბიჯი. არასდროს ამ რეფორმის შემუშავების და განხორციელების პროცესში არც ერთხელ და ასევე არც ერთ მის ავტორს არ უხსენებია, რომ არსებობს ეს დაგროვებითი სქემები არსებობს სხვადასხვა ტიპის და რომ ეს შემოთავაზებული რეფორმა, რომელიც გულისხმობს კერძო შენატანებს, ხო, ანუ ჩვენს ინდივიდუალურ შენატანებს და შემდეგ ემატება სახელმწიფოს და დამსაქმებლის კონტრიბუცია. დგას პენსიის პრივატიზაციის პრინციპზე, რაც გულისხმობს რისკების ინდივიდუალიზაციას, ანუ იმას, რომ თუ ადრე ტრადიციულ საპენსიო სისტემებში მოსახლეობის დაბერებაზე და ზოგადად ხანდაზმულთა ცხოვრებაზე პასუხისმგებელი იყო სახელმწიფო და საზოგადოება თავის მიერ გაღებული შენატანების გადასახადების სახით, ეს პასუხისმგებლობა დღეს გადაბარებულია პირადად ადამიანების ესე ვთქვათ შემოსავლებისკენ და ეს ნიშნავს, ანუ პრინციპი ამ რეფორმისა არის ის, რომ ყველა აგროვებს საკუთარი თავისთვის და ძალიან მარტივად ეს ნიშნავს იმას, რომ სიბერეში ადამიანები თავად არიან პასუხისმგებელი იმაზე, თუ რა დაემართებათ, იქნებიან თუ არა სიღარიბეში და იქნებიან თუ არა ასე ვთქვათ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები, ხო? იმიტომ რომ პენსიის არსი ყოველთვის იყო ცალსახად, ეს მას ჰქონდა ყოველთვის სოციალური ფუნქცია და მისი არსი შეადგენდა იმას, რომ გარკვეული ასაკის მიღწევის შემდეგ, როდესაც ადამიანი დატოვებს შრომის ბაზარს, ანუ ის აღარ არის შრომის უნარიანი ასაკით, მას შეეძლოს გააგრძელოს არამხოლოდ ფიზიკური ფუნქციონირება, რაც გადარჩენას ნიშნავს, არამედ სოციალური და საზოგადოებრივი ფუნქციონირებაც, ხო, და ეს არის სწორედ ღირსეული პენსიის შემადგენელი. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ხშირად აი ამ თემის დაყვანა ხდება ხოლმე მხოლოდ იმაზე, რომ პენსია არის მხოლოდ სოციალური, ესე იგი საარსებო საშუალება ხანდაზმულთათვის, სინამდვილეში ეს არის ერთგვარი მორალური კომპენსაციაც, ანუ სახელმწიფოს არამხოლოდ სოციალური, არამედ მორალური ვალდებულებაც იმის შესახებ, რომ ადამიანი, რომელმაც დაუშვათ საზოგადოებრივად იშრომა წლების განმავლობაში, იმსახურებს სახელმწიფოსგან და საზოგადოებისგან, რომელსაც ემსახურებოდა, იმსახურებს ღირსეულ სიბერეს, ხო, და საზოგადოების, ასე ვთქვათ, ხარისხიც იზომება სწორედ იმით, როგორ ექცევა ის საკუთარ მოხუცებს, ხო? სანამ ეს კარგი შესაძლებლობა იქნებოდა იმ მდგომარეობის გასაანალიზებლად, რაც დღეს საქართველოში ხანდაზმულებს Utkatha, imtara chwenra principshi suram thaviviz qatdaashat es monatseme mita cifra biram lebit koe ubnebiyan. Ma khudsta sigari bezegui qoebiyan daaseve. Arisak maud nushtoani monatseme biimisha saxebrom oraslariani pensia romelit sarse bashemtsa obas utolteba nu isararis pensia ishezleba iqos mxolod sarsebo shemtseoba imtara aris titkmis gatanabrebuli sarsebo minimumtan da saertod ver aqmaqopilebs elementarul sajiroebebs khandazmultatvis ხო და ისიც გავითვალისწინოთ რომ ხანდაზმულებს აქვთ გაცილებით დიდი საჭიროებები ხო ვიდრე დაუშვათ ჩვენ გვაქვს ეს არის მედიკამენტები ჯანდაცვის სერვისები ჭირდებათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ძალიან ტრაგიკული არის ის რომ აი ეს 200 ლარი რომელიც არის უბრალოდ სოციალური შემწეობა და მას ვერ განვიხილავთ პენსიად ეს 200 ლარი ხშირად თავად მოხუცებსაც არ ხმარდებათ საქართველოში იმიტომ რომ რადგან ზოგადი სიღარიბე ასევე მაღალია თავად ოჯახებს, რომლებშიც ის ხანდაზმულები ცხოვრობენ, რომლებიც იღებენ პენსიას, ის ოჯახები სარგებლობენ აი ამ სოციალური გასაცემლით და არსებობს ასეთი მონაცემი, რომ თუ ავიღებთ, ესე ვთქვათ, საქართველოში არსებული ოჯახების შინამეურნეობების განკარგვად შემოსავლებს, ანუ მათ შემოსავლებს და გამოვაკლებთ ამას მათი ხანდაზმული წევრების პენსიას საქართველოში სიღარიბე გაიზრდება 20%-ით. ეს არის, არ ვიცი, საზარელი ციფრები, ან თვალი რო გაუსწოროთ, ეს ნიშნავს იმას, რომ აი ამ 200 ლარსაც კი რამხელაზე გავლენა აქვს ზოგადი სიღარიბის აღმოფხვრაზე და ესე იგი როგორი მძიმე სოციალური და ეკონომიკური ვითარებაა ჩვენთან, ხო? და აი სწორედ აი ეს და რომ არ ვიცოდეთ ეს ციფრები და მონაცემები ხო ძალიან ესეთი კარგი თვალსაჩინო მაგალითია მოხუცთა მდგომარეობის ის მაგალითად რომ თუ ყველა მოძრაობთ საზოგადოებრივი ტრანსპორტით და ქუჩაში დავდივართ და ვხედავთ რომ მოწყალების მთხოვნელთა უმეტესობა არის ხანდაზმული მე შემიძლია გითხრათ რომ თქვენ ვერ შეხვდებით ვერცერთ ალბათ ვერცერთ ქვეყანაში აი ასეთ ასაკობრივად გამოხატულ მოწყალების მთხოვნელთა ანუ ფაქტობრივად ჩვენ მთელი თაობა ყავს განწირული სიღარიბისთვის აი 30 წლიანი პოლიტიკების თუ პოლიტიკაში ჩაურევლობის გამო რაც საქართველოში ხდებოდა საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდგომ და საქართველოს სოციალური დაცვის სისტემა უხეში ექსპერიმენტებიც განხორციელდა და ფაქტობრივად ჩვენ მთელი თაობა ყავს ესე იგი ქუჩაში და თუ ისინი არიან ოჯახებში ისინი იმ საარსებო შემწეობითაც კი ვერ სარგებლობენ და რატო არის მნიშვნელოვანი აი ეს საბაზისო პენსია ხო ანუ ის პენსია რომელიც დაგროვებითი არ არის და რომელიც უნივერსალურია რომელიც ყველა მოქალაქეზე გაიცემა და ამის მისაღებად მხოლოდ საჭიროა ის რომ შენ მიაღწიო საპენსიო ასაკს ანუ აქვს ესე თქვა უნივერსალური დაფარვა. Იმიტომ რომ ზოგადად მთელ მსოფლიოში რო არც მივიღოთ მხედველობაში ის თუ რა ტიპის საპენსიო სისტემები არა ქვეყანაში და რომელი სვეტიდან არსებობს ესეთი მრავალსვეტიანი საპენსიო სისტემები, ხო? რომელი სვეტიდან იღებენ უფრო დიდ შემოსავლებს ხანდაზმულები, აი ამასაც რო არ მივაქციოთ ყურადღება, ზოგადად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთავარი შემოსავლები როგორც ევროკავშირში, ასევე OECD-ის ქვეყნებში მთავარი შემოსავლები ხანდაზმულების არის სწორედ მიღებული საჯარო პენსიებიდან, ანუ ან საბაზისო უნივერსალისტური პენსიებიდან, ან ეგრეთ წოდებული მეორე სვეტის პენსიებიდან, რომელიც ჩვენთან არ დაინერგა და რომელზეც ალტერნატივის სახით იყო შემოთავაზებული და რომელზეც პარლამენტმა თქვა უარი, ხო, არ მიიღო ეს კანონპროექტი. და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სწორედ აი ამ ტიპის პენსიებს აქვთ გადამანაწილებელი ეფექტები და ასე ვთქვათ რედისტრიბუციის მექანიზმია, ანუ სხვადასხვა საშემოსავლო ჯგუფებს და თაობებს შორის არსებულ სოციალურ უთანასწორობას და საშემოსავლო უთანასწორობას აღმოფხვის სწორედ საჯარო და ასე ვთქვათ თაობათა შორისი სოლიდარობის პრინციპზე დაფუძნებული საპენსიო სისტემები. ხოლო მხოლოდ კერძო საპენსიო სქემები, რაც ნიშნავს აი ამ ინდივიდუალურ შენატანებს, ხო, რაზეც ვისაუბრეთ, რაც ჩვენთან დაინერგა 2019 წლის 1 იანვრიდან, რაშიც ჩვენ ვართ ჩართული, ეს ნიშნავს, რომ ადამიანების ცხოვრება ხანდაზმულობის ასაკში უნდა მივანდოთ მთლიანად ბაზრის რისკებს, ანუ ეს ნიშნავს, რომ მხოლოდ მას ექნება მაღალი, ესეც არ ვიცით, მაღალი თუ არა, იმიტომ რომ ზოგადად ესეთი ტიპის რეფორმების რისკები არის საკმაოდ გაუთვლელი და არასოდეს აი ამ კერძო საპენსიო ფონდებში წინასწარ არ არის ცნობილი თუ რა ტიპის საპენსიო ბენეფიტს აიღებს ბენეფიციარი, ან წინასწარ მხოლოდ ცნობილია შენი შენატანი, ხო, რამდენი შენ დააგროვე. მიუხედავად აი ამისა, რომ დაუშვათ, ხო, ინდივიდუალური შენატანების სისტემა პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ არავითარი დამაბალანსებელი მექანიზმი აღარ არსებობს, ანუ მოშლილია პენსიის სოციალური არსი და ფუნქცია, ანუ ეს თაობათა შორისი სოლიდარობის მექანიზმი, რომელიც ნიშნავს, ესე იგი, ადამიანების მოსახლეობის ერთი ნაწილის მიერ, რომელიც ჩართულია შრომაში, ანუ შრომის უნარიანი მოსახლეობის მიერ სოციალური კონტრიბუციების გაღებას იმისთვის, რომ ეს მოხმარდეს პენსიონერებს და ყოველი შემდეგი თაობა, ასე ვთქვათ, იღებს პენსიებს სწორედ მისი წინა თაობის შენატანებისგან. ეს არის თაობათა შორისი სოლიდარობის პრინციპი და გარდა იმისა, რომ ეს პრინციპი გულისხმობს, ასე ვთქვათ, სოციალურად მდგრადია და არ არის რისკების ინდივიდუალიზების წამახალისებელი და პირიქით, ანუ საზოგადოებაზე ზრუნვის და სახელმწიფოს პასუხისმგებლობის წამახალისებელია. გარდა ამისა, ამას აქვს, ასე ვთქვათ, გრძელვადიან პერსპექტივაში საკმაოდ პროგრესული შედეგები, იმიტომ რომ თაობათაშორისი სოლიდარობა ნიშნავს, პრინციპში ეს არის სოლიდარობის ამ ფასეულობის ინსტიტუციონალიზაცია, ხო, ანუ ინსტიტუტად იქცევა ეს ფასეულობა და გრძელვადიან პერსპექტივაში აი ასეთი ტიპის სოციალური დაცვის სისტემებით ჩვენ ვიღებთ ისეთ დიდ ეს ვთქვათ, ძვირფას შედეგებს, როგორიც არის უკეთესი საზოგადოება, სოლიდარული საზოგადოება და კეთილდღეობაზე დაფუძნებული საზოგადოება, რომელსაც ასე ვთქვათ, აქვს ბევრად უფრო მაღალი ეთიკური და ესე იგი ერთმანეთის მიმართ პატივისცემაზე ორიენტირებული ღირებულებები, ვიდრე დაუშვათ აი ამ მხოლოდ ბაზარზე მინდობილ და მხოლოდ აი ამ რაღაცა ინდივიდუალურ პასუხისმგებლობაზე მინდობილ ეკონომიკური სისტემებში მცხოვრებ ადამიანებს, ხო? და გარდა იმისა, რომ თავად ეს შემოთავაზებული რეფორმა სოციალური შედეგების მიმართულებით იქნება საკმაოდ პრობლემური და ძალიან ბევრ ხარვეს მოიტანს მომავალში, რასაც ასევე დეტალურად ვისაუბრებთ და რადგან ეს ზოგადად ტექნიკური საკითხია და აქვს ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ესეთი ვიწრო მიმართულება და ძალიან რთულია ხოლმე, რომ ერთ შეხვედრაში ჩაეტიოს, ხო, როგორც ამ რეფორმის შინაარსი, ისე ალტერნატივების, შეგვიძლია მერე კითხვებშიც უფრო დეტალურად გავშალოთ, ხო? გარდა იმისა, რომ სოციალური შედეგების თვალსაზრისით ასეთი ტიპის რეფორმა არა მხოლოდ აღმოფხვრის უთანასწორობას, არამედ გააღრმავებს და ეს არ არის ვარაუდი და მოსაზრება, ეს არის ემპირიული გამოცდილების შედეგი, ანუ საერთაშორისო გამოცდილება მიუთითებს იმაზე, თუ როგორც თაობათა შორის, ასევე თაობათა შიგნით, ანუ თავად მოხუცთა შორის უთანასწორობას, საშემოსავლო უთანასწორობას, აი ასეთი ტიპის კერძო შენატანებზე დაფუძნებული სქემები და არსებობს ამის უამრავი მაგალითი, ხო? მათ შორის დაუშვათ პირველი ქვეყანა, ასე ვთქვათ, პიონერი, სადაც ეს რეფორმა განხორციელდა ასევე საკმაოდ რადიკალურად, ეს იყო ჩილე და საკმაოდ ნიშანდობლივია, რომ ჩილეში ეს რეფორმა განხორციელდა სწორედ იმიტომ პირველად, რომ ესე ვთქვათ, პინოჩეტის ხელისუფლება იყო ახალი მოსული და ჩვენ ვიცით, ხო, მისი ესე ვთქვათ, რადიკალურად მემარჯვენე რეფორმები და ეს ჩილე იყო კარგი ნიადაგი აი ამ უხეში ექსპერიმენტის განხორციელებისთვის, რაც ვერ განხორციელდებოდა დაუშვათ ევროპაში, ხო, ვერ განხორციელდებოდა ბრიტანეთის საპენსიო სისტემაზე, გერმანიის საპენსიო სისტემაზე, საფრანგეთის საპენსიო სისტემაზე ასე რადიკალურად. იქაც იყო რეფორმირების ტალღა და ამასაც შევეხებით, თუმცა ძალიან ნიშანდობლივია ის, რომ აი სწორედ ლათინური ამერიკიდან და შემდგომ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, ანუ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ პოსტსოციალისტურ ქვეყნებში, სადაც ასევე ძალიან ადვილი იყო აი ამ ყოველგვარი სოციალური სისტემის დაცვის სისტემის მოშლით манипуლირება და საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებს პრინციპში ჰქონდათ, ესე იგი, მთელი ძალაუფლება, რომ თავად მიეღოთ გადაწყვეტილებები თუ როგორ განვითარდებოდა აი ამ ქვეყნებში, როგორც ეკონომიკური, ისე სოციალური პოლიტიკა. ძალიან ნიშანდობლივია, რომ სწორედ ამ ქვეყნებმა დანერგეს ეს კერძო და ინდივიდუალურ შენატანებზე დაფუძნებული საპენსიო სქემები ყველაზე რადიკალურად თავიანთ საპენსიო სისტემებში და შედეგები, რომელიც ამან მოიტანა, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ პრინციპში პირველი თაობა მასობრივად ჯერ არც გასულა საპენსიო ასაკში, ვინც გრძელვადიან დაგროვებაში ჩაერთო, იმიტომ რომ ეს რეფორმები ძირითადად განხორციელდა 80-იანი წლების შუა წლებიდან და უფრო მეტად 90-იანი წლების შუა წლებიდან, მას შემდეგ რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ხო? და თუნდაც აი ამ პოსტსოციალისტურ ქვეყნებში შესაძლებელი გახდა აი ამ ექსპერიმენტის განხორციელება და ჩვენ პრინციპში ძალიან მალე ვიხილავთ აი ამ რეფორმების პირველად შედეგებს, მაგრამ ჩვენ ნახეთ ეს შედეგი ჩილეში, იმიტომ რომ როგორც თქვით ჩილე იყო პირველი და ჩილეში მოხუცთა უთანასწორობამ მიაღწია, ასე ვთქვათ, ისეთ მაღალ ნიშნულს, როგორიც არ ყოფილა იქამდე არასდროს და შემდგომ თავრობებს უკვე წლების შემდეგ ხო მოუწიათ აი ამ რეფორმის შედეგების დაბალანსება და გაცილებით დიდი დანახარჯების და ასე ვთქვათ ძალისხმევის გაღება აი ამ რეფორმის უკუ ეფექტებს საბრძოლველად, რაც თავის დროზე არ გაითვალისწინა. Იმიტომ რომ სოციალური თვალსაზრისით გაიზარდა მოხუცთა სიღარიბე, განსაკუთრებით, ესე ვთქვათ, დისკრიმინაციული ეს რეფორმა იყო იმათ მიმართ, ვინც არიან განსაკუთრებით მოწყვლადი ჯგუფები, ზოგადად საპენსიო სქემებში ესენი არიან დაბალშემოსავლიანები, იმიტომ რომ თუ დაბალი შემოსავალი გაქვს, ვერ აგროვებს შესაბამის თანხებს, ესენი არიან ასევე დროებით უმუშევრები და არასტაბილურ სამუშაო ადგილებზე დასაქმებულები, რაც ჩვენთან ასევე არის საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემა, იმიტომ რომ ვიცით რომ მომსახურების სფეროშია დასაქმებული უდიდესი ნაწილი ჩვენი საზოგადოების და ეს არის ყველაზე დაბალანაზღაურებადი და ყველაზე მოწყვლადი სამუშაო ადგილები, ხო? და შესაბამისად მათი შენატანები იქნება წვეტილი, ანუ ეს შენატანები არ იქნება მუდმივი, იქნება არასტაბილური და შესაბამისად დაგროვებაც, ესე იგი, დაგროვილი თანხაც იქნება არაადეკვატური, ხო? ასევე ქალები, იმიტომ რომ ქალების უმეტესობა შინ შრომაშია ჩართული ხშირად და ქალების ამიტომ არის სწორედ ქალების საპენსიო ასაკი უფრო ასე ვთქვათ, განსხვავებული, ხო? იმიტომ რომ ეს კომპენსაცია ერთგვარი, რადგან ქალები ისაც მოწყვლადი ჯგუფია, ამიტომ საპენსიო ასაკში მათ განსაკუთრებით უნდა იგრძნონ ეს გადამანაწილებელი ეფექტი და ასე შემდეგ და ჩილეში ამას ჰქონდა მოკლედ ძალიან ისეთი სერიოზული ხარვეზები და შედეგები და დღეს უკვე სახელმწიფოს უწევს, რომ აი ამასთან საბრძოლველად დახარჯოს კიდევ უფრო დიდი რესურსები მაშინ, როდესაც აი ამ რეფორმირების მთავარ მიზეზად ასახელებდნენ სწორედ ფისკალურ გამოწვევას, ანუ ფისკალური გამოწვევა ესე მარტივად რო ახსნათ მდგომარეობს იმაში, რომ ზოგადად მოსახლეობის დაბერების ტენდენცია შეინიშნება 70-იანი წლებიდან განსაკუთრებით მსოფლიოში და ჩვენთანაც ამ რეფორმის განხორციელებისას. ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი მთავრობისა იყო ის, რომ მოსახლეობა არის დაბერებადი და 2030 წლისთვის, ესე იგი, პენსიონერთა რაოდენობა ასაკით პენსიონერთა რაოდენობა მიაღწევს დაახლოებით მოსახლეობის 25%, ანუ მეოთხედი მოსახლეობისა იქნება საპენსიო ასაკში, ხო? ეს ნიშნავს, რომ შრომისუნარიანი მოსახლეობის წილი მცირდება და შესაბამისად დასაქმებულთა წილი მცირდება და მათ მიერ გადახდილი გადასახადები ვეღარ უძლებს ამ ტვირთს და ფისკალური ხარჯი, რომელიც სახელმწიფომ უნდა გაიყოს პენსიების გაცემის სახით, ანუ ხდება არასაკმარისი, ხო? აი სწორედ ეს მიზეზი, ეს დემოგრაფიული და ფისკალური მიზეზი, რომელიც ერთმანეთთან არის მაში, იყო თავის დროზე ამ რეფორმირების, ასე ვთქვათ, დეკლარირებული, გაცხადებული მიზანი, და მიზეზი, თუმცა რო ჩავხედოთ ლიტერატურას, რომელიც კრიტიკულად აანალიზებს ამ რეფორმირების ამ ტალღებს, ხო? და რო გადავხედოთ მართლა საერთაშორისო გამოცდილებას, თუ როგორ მოხდა აი ამ ტიპის რეფორმების განხორციელება, ჩვენ ნახავთ, რომ სინამდვილეში სულაც არ ყოფილა საპენსიო სისტემების რეფორმების მიზეზი ეს და საპენსიო სისტემებში კერძო დაზღვევის პრინციპის შემოტანა, ანუ პენსიის პრივატიზაცია. იყო პირველ რიგში მიმართული არაპენსიების სოციალური ღირებულების გაზრდისთვის და ამ გამოწვევისთვის საპასუხოდ, რაც იყო დემოგრაფიული და ფისკალური გამოწვევა, არამედ ეკონომიკური ზრდის ახალი მასტიმულირებელი რესურსის, ასე ვთქვათ, ახალი მასტიმულირებელი რესურსი ეკონომიკური ზრდისთვის უნდა ყოფილიყო პენსია. ანუ ესე იგი, რა ხდება? სოციალური დაცვის მექანიზმები, მათ შორის არამხოლოდ პენსია, ასევე ჯანდაცვა, განათლება, არ ვიცი, მუნიციპალური სერვისები და ასე შემდეგ, ყველა სოციალური სერვისი 70-იანი წლებიდან ნელ-ნელა ხდება არა მოქალაქეების სოციალური უზრუნველყოფის გარანტი, არამედ ისინი ხდებიან ეკონომიკური ზრდის ინსტრუმენტები და და სწორედ აი ამ დროს ხო 80-იან წლებში როდესაც ახალი დაწყებულია ეს ნეოლიბერალური ტალღა, ანუ ეკონომიკური დიდი ეკონომიკური რეცესიის საპასუხოდ იწება სოციალური დანახარჯების შემცირება და ტრადიციული სოციალური დაცვის სისტემებში აი ამ კერძო დაზღვევის პრინციპის შეტანა და ყველაფრის კომერციალიზაცია, მარკეტიზაცია და პრივატიზაცია. სწორედ აი ამ დროს ძლიერდება ფინანსური ბაზრები და ზოგადად ეკონომიკაში იმატებს ფინანსების წილი და გლობალური ფინანსები ხდება ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი სექტორი ყველა სფეროში, ყველა რეფორმის განხორციელებისას ის იღებს ყველა ქვეყანაში, მათ შორის. ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ აი სწორედ ამ პერიოდს ემთხვევა ერი სახელმწიფოების კრიზისის დასაწყისიც, ხო? ეხლა ჩვენ კი ვცხოვრობთ ერ სახელმწიფოში, რომელიც თითქოს მაგრამ ყველა იმ ეკონომიკური პოლიტიკის და სოციალური პოლიტიკის გადაწყვეტილებაში, რომელსაც ჩვენ რეფორმის სახით ვახორციელებთ, აი ამ გლობალურ ფინანსურ მოთამაშეებს, რომლებიც არიან ერთის მხრივ ფინანსური ინსტიტუტები, როგორიც არის ბანკები, სადაზღვევო კომპანიები, სააქციო ბაზრები, საფონდო ბირჟები და მეორეს მხრივ საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები, როგორიც არის მსოფლიო ბანკი და საერთაშორისო სავალუტო ფონდი და ასე შემდეგ, აი ამ მოთამაშეებს ეძლევა სრული ლეგიტიმაცია ჩაარიონ ჩვენი სუვერენული გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ეს ნიშნავს, რომ ეს ერის სახელმწიფო სუვერენულობა არის საკმაოდ ისეთი პირობითი და ასე ვთქვათ სრულიად მოწყვლადი აი ამ გლობალური ფინანსური მონსტრისთვის, ხო? და როგორ იღებს გლობალური ფინანსების სარგებელს პრივატიზებული პენსიებისგან? ნუ ეს რაც შეიძლება მარტივად რო ავხსნათ, ეს პროცესი, პენსიის პრივატიზაციის პროცესი გულისხმობს იმას, რომ ჩვენი დანაზოგები მათ შორის ის 2%, რომელსაც ჩვენ ახლა ვიხდით ჩვენ საპენსიო ანგარიშებზე და აქვე ჩანართის სახით აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმაზეც, რომ დანაზოგები იმიტომ სწორედ ეს რეფორმები სავალდებულო და იმიტომ განახორციელა ჩვენთან საქართველოს მთავრობამ ის საპენსიო სისტემა სავალდებულოების პრინციპით, რომელიც ყველა სხვა ქვეყანაში ნებაყოფლობითი, ანუ კერძო არის ყველგან ნებაყოფლობითი, მხოლოდ ჩვენთან არის სავალდებულო. სავალდებულო ზოგადად არის ეს ტრადიციული სქემები, რომლებიც თაობათა შორის სოლიდარობაზე დგას. იმიტომ რომ ჩვენ დანაზოგები სინამდვილეში არ გაგვაჩნია, ანუ საქართველოს მოსახლეობას არ აქვს დანაზოგების კეთების შესაძლებლობა, ხო? ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც ცხოვრობს სამომხმარებლო სესხებით, რომელსაც ესე იგი საშუალო ხელფასი, რომელსაც გვეუბნებიან, რომ არის რაღაცა 1125 ლარი თუ რაღაც არ ვიცი უიცვლება, სინამდვილეში ჩვენ ვიცით, რომ ეს საშუალო ხელფასი არის რაღაცა 500 ლარზე ქვემოთ, იმიტომ რომ არ ითვლიან სწორად და სწორი მეთოდოლოგიით და აი ამ ტიპის შემოსავლების და ამ ტიპის სოციალური და ეკონომიკური გამოწვევების პირობებში ჩვენ არ შეგვიძლია ვაკეთოთ დანაზოგები, ხო? მაგრამ ეს 2%, რასაც ჩვენ ახლა სავალდებულოების პრინციპით გადავიხდით, გახდება გლობალურ ფინანსურ ბაზრებზე, ასე ვთქვათ, შუამავალი, ანუ ეს ჩვენი საპენსიო აქტივები და ასე მუშაობს რა, ეს იმიტომ გრძელვადიანი დაგროვება საჭირო დაუშვათ, იმიტომ არის ეს თანხები ხელშეუხებელი 20-30 წლის მანძილზე და იმიტომ არ გაიცემა დაუშვათ ყოველ წელს გასულ პენსიონერთა ტალღაზე, არამედ შენი პირადი ფული იმიტოა და შენ როცა გახვალ საპენსიო ასაკში, მაშინ იმიტომ უნდა აიღო რომ გრძელვადიანი აკუმულირება მოხდეს, ანუ ამ აქტივების ღირებულება იზრდება, რაც უფრო გრძელვადიანად არის აკუმულირებული და შესაბამისად აქვს თავისი რაღაცა ასე ვთქვათ ფინანსური გათვლები, ხო? ეს არის ძალიან ისეთი ეკონომეტრიკული ფორმულებით დათვლილი და ძალიან სხვათა შორის ძალიან სპეკულატიური და საკამათო, იმიტომ რომ თავად აი ამ ეკონომიკურ მიზანსაც კი ამ რეფორმის ამაზეც კამათი შეიძლება, ანუ საკითხი იმაში კი არ მდგომარეობს, რომ პენსიას სოციალური ფუნქცია აღარ აქვს და სინამდვილეში თქვენ დაუშვათ საპენსიო სისტემის რეფორმირებას ახდენთ, იმიტომ რომ გააძლიეროთ ფინანსური ინსტიტუტები და კაპიტალის ბაზარი საქართველოში, რომელსაც მოსახლეობის უმრავლესობის ყოველდღიურ ცხოვრებაზე არავითარი გავლენა არ ექნება, ანუ ეს კი არ არის მთავარი კრიტიკა, ასევე კრიტიკა შეიძლება იმ მიმართულებითაც, რომ თავად ეს ეკონომიკური მიზანი არის საკმაოდ სპეკულატიური და საკამათო, მით უმეტეს, როდესაც 2008 წლის ფინანსურმა კრიზისმა მთლიანად ასე ვთქვათ, დაარტყა სწორედ კერძო საპენსიო ფონდებში აკუმულირებულ თანხებს და ძალიან ბევრმა ქვეყანამ უარი თქვა აი ამ კრიზისის შემდეგ საერთოდ განხორციელებაზე ამ ტიპის რეფორმების, ანუ ამ ტიპის ელემენტის შეტანაზე თავიანთ საპენსიო სქემებში. და ძალიან ნიშანდობლივია, რომ ჩვენთან დღეს ინერგება ეს რეფორმა, რომელიც არ ვიცი 90-იან წლებში შოკური მეთოდით დაინერგა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, მანამდე ასევე შოკური მეთოდით ლათინურ ამერიკაში, შემდეგ ესე კრიზის მაჩვენა, რომ ეს სქემები არ მუშაობს და დღეს ჩვენ ვიღებთ ამ რეფორმას, მაშინ როდესაც საერთოდ არ პასუხობს ის ჩვენს ქვეყანაში არსებულ სოციალურ გამოწვევებს, ხო? და მოკლედ რომ ჩამოვთვალოთ, რატო არ პასუხობს, რომ უფრო გასაგები იყოს პირველ იმიტომ რომ ჩვენი შრომის ბაზარი, როგორც თქვით, არის თავი ჩვენი შრომის ბაზარს აქვს სპეციფიური თავისებურებები, ეს არის დაბალშემოსავლიანი სამშაო ადგილების სიმრავლე, ეს არის ასევე დაბალი შემოსავლები, გარდა ამისა ჩვენთან დაქირავებით დასაქმებულთა რიცხვი არის საკმაოდ დაბალი და დასაქმებულებში აღირიცხებიან თვითდასაქმებულებიც, რომლებიც ესე იგი რო გადავხედოთ ამ თვითდასაქმებულთა სტრუქტურას, ეს არ გულისხმობს მეწარმეებს, მხოლოდ 2% არის მეწარმეებისა 2015 წლის მონაცემებს გეუბნებით ახლა საქართველოს სტატისტიკის ეროვნული დეპარტამენტის მონაცემების და დანარჩენი 98% თვითდასაქმებულებისა არის რაღაცა უბრალოდ რაღაცა ოჯახურ საწარმოში უსასყიდლოდ მომუშავე პირი და ასეთი ტიპის ინდიკატორია რა. ანუ თვითდასაქმებულები, რომლებიც ნებაყოფლობით უნდა ჩაერთონ ამ სისტემას მაშინ, ანუ ეს აბსურდია, არავინ არ ჩაერთვება იმ 2%-ის გარდა და დაფარვა შესაბამისად საპენსიო, ახალი საპენსიო სისტემის დაფარვა იქნება საკმაოდ უთანასწორო, ანუ ესე იგი მხოლოდ ძალიან ვიწრო ნაწილი ერთვება რეფორმაში საზოგადოების, ხოლო შედეგი ამ რეფორმას აი ამ ვიწრო ნაწილის კიდევ ბევრად უფრო ვიწრო სეგმენტზე ექნება, იმიტომ რომ დიდი ნაწილი, როგორც თქვით, იმდენად მოწყვლადია სოციალურად და ისეთი არასტაბილური შემოსავალი და სამუშაო ადგილები აქვს, რომ უბრალოდ არაადეკვატური იქნება მისთვის ეს პენსია და შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეფორმა გათვლილია ძალიან ვიწრო სეგმენტზე, მხოლოდ არ ვიცი, ზუსტ ციფრს ვერ ვიტყვით, მაგრამ შეიძლება იყოს მხოლოდ 200,000 ადამიანი, რომელსაც დღეს საქართველოში აქვს საშუალება თავად დააგროვოს საკუთარი საპენსიო საკუთარი ხანდაზმულობის ასაკში თავისი სიბერის უზრუნველყოფად საჭირო თანხები, ხო? და აი რომ დაუბრუნდეთ, დავუშვათ აი ამ მომენტს, როდესაც ეს ესე იგი სოციალური დაცვის სისტემებზე აი ასეთი უხეში ექსპერიმენტის განხორციელება შესაძლებელი ხდება, ხო, მსოფლიოში, რითი იფუთებოდა მაშინ აი ეს ასეთი მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი მექანიზმის მოშლა, რითი უნდა შეიფუთოს, რომ ამაზე დაუშვათ ძალიან დიდი წინააღმდეგობა არ შეხვდეს მთავრობებს, ხო, აი ძალიან საინტერესოა ეს, იმიტომ რომ კი ერთის მხრივ ჩვენ ვიცით, რომ ეს მაშინ ფინანსურ ბაზრებს აწყობდათ, მაგრამ მეორეს მხრივ მთელი დასავლური კეთილდღეობა დგას სწორედ ასეთ მექანიზმებზე და იდგას სწორედ ასეთ მექანიზმებზე, ხო, როგორიც არის გადასახადების მეშვეობით ამ სხვადასხვა სოციალური სიკეთეების გენერირება და რა არგუმენტებით ახერხებდნენ, რომ ასეთ ტიპის რეფორმები გაეტანათ. აი მაგალითად ბრიტანეთში ძალიან ესეთი თვალსაჩინო მაგალითია აი ამ სპეკულატიური პოლიტიკური რიტორიკის ასეთი ტიპის რეფორმების გატანის ის, რომ დაუშვათ იქ მარგარეტ ტეტჩერის ხელისუფლებაში ყოფნის დროს პირდაპირ ფინანსდებოდა, ასე ვთქვათ, კვლევითი ინსტიტუტები, ეგრეთ წოდებული think tank-ები, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ ეს საპენსიო დანაზოგები, რომელსაც ადამიანები იხდიდნენ მათი მომავალი თაობების შენახვისთვის, ანუ სოციალური კონტრიბუციები იყო არასამართლიანი, იმიტომ რომ სხვას არ უნდა უხდიდე და ესეთ ტიპის რაღაცა ინდივიდუალიზმისკენ წახალისების და მთლიანად აი ამ მოკეთ რაღაცნაირად აი ეს მთელი ეს თაობათა შორის სოლიდარობის და საზოგადოების ერთმანეთის სოლიდარობის ინსტიტუტი ტუტები რაღაცა შეტევის ქვეშ აღმოჩნდნენ რა ამ დროს და დღეს ჩვენთან ძალიან აქტუალურია სხვათა შორის ეს კულტურა, იმიტომ რომ ჩვენ თუ გადავხედავთ აი ამ რეფორმის შემუშავების დროს პარლამენტში რა ტიპის განხილვები მიმდინარეობდა, ან კომიტეტებზე მოსმენისა სამკანონო პროექტის, ან ძირითადი კრიტიკა საერთოდ რა მიმართულებით იყო მიმართული რეფორმის მიმართ, ვნახავთ, რომ არა სოციალური შედეგების მიმართულებით, არა მართლა პენსიონერთა ცხოვრების სტანდარტის გაუმჯობესების კენ, ესე იგი, სერიოზული საფრთხის მხრივ ამ რეფორმის სახით არამედ არ ვიცი მთავარი არგუმენტები ამ რეფორმის წინააღმდეგ იყო ის რომ აი რატომ არის სავალდებულო ვინ ეკითხება სახელმწიფოს მე სიბერეში მინდა თუ არა გადავრჩე რაღაცა ასეთი ტიპის აბსურდული არგუმენტები და მთელი მედია სივრცე ხო აი ამ რეფორმის განხილვის პროცესში იყო პრინციპში იყო აი ამ თემებით მოცული და გარდა ამისა ასევე თითქოს აი ამ რეფორმის მთავარი რისკი ის არის რომ ეს ფული სად ჩაიდება და ვინ განკარგავს ეს არის მთავარი საფრთხე მაშინ როდესაც გასაგებია ანუ ძალიან კარგად არის ახსნილი და რომ ჩაუჯდე მართლა ნახავ რომ კი ბატონო გათვლილია იქ რაღაც ამ თავისი ეკონომეტრიკული იმითი რა ქვია ფორმულებით ძალიან კარგად აქვს დათვლილი რამდენ სახელმწიფო ფასიან ქაღალდში ჩადებენ რა ობლიგაციაში მოკლედ ეს რისკი არ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი რა ეს ფული დაიკარგება თუ არ დაიკარგება ეს კიდე ჩვენი რაღაცა ტრავმატული გამოცდილებების შედეგიც არის რომ ამაზე მიდიოდა საუბარი იმიტომ რომ ვიცით რომ საბჭოთა კავშირში ვინც აკეთებდა შენატანებს როგორც კი დაიშალა ეს დაიკარგა და მე ასევე ძალიან ბევრი სხვა მიმართულებებითაც გვაქვს ცუდი გამოცდილება ხო საბინაო ფონდების და ასე შემდეგ და მთელი ეს რიტორიკა პოლიტიკური აი ამ რეფორმის მიღებისას იყო ის რომ ესე იგი სახელმწიფო რატომ ერევა იყოს მხოლოდ დასაქმებულის კონტრიბუცია ან ის რომ დამსაქმებელს გაუძვირდება სამუშაო ძალა და მოკლედ აი ესეთ ტიპის რეფორმები ანუ სრულიად უპასუხისმგებლო სოციალურად რა ესეთ ტიპის არგუმენტები და საერთოდ არ ყოფილა ლაპარაკი იმის შესახებ თუ რა სოციალური შედეგები ექნება ამ რეფორმას რეალურად ხო და თქვენ რომ გადახედოთ აი არსებობს ეს მთავრობის მიერ მომზადებული რეგულირების შეფასება დიდი დოკუმენტია რომელიც მთავრობა მოამზადა აი ამ საპენსიო რეფორმის ანალიზისთვის და მთელი ეს დოკუმენტი არის იმის ახსნა თუ რამდენად კარგი ეფექტი ექნება აი ამ კერძო საპენსიო აქტივებს ეკონომიკაზე და ეკონომიკურ ზრდაზე და კაპიტალის ბაზრის გაძლიერებაზე და არავითარი და სოციალური შედეგები, სოციალური ზეგავლენა საერთოდ არ არის გაანალიზებული. აი ეს არის თვალსაჩინო ილუსტრაცია იმისა, თუ რისთვის განხორციელდა საპენსიო რეფორმა საქართველოში და რა მიზანს ემსახურება, ხო? და დამიშლანია ისიც, რომ ის რიტორიკა რომ ჩვენ ღარიბი ქვეყანა ვართ და უშოთ და არ გვაქვს ფუფუნება რომ სხვა ალტერნატივები დავნერგოთ ან ხო არსებობს ესეთი მიდგომებიც ხო რომ დაუშვათ ჩვენ არ გვაქვს საკმარისი თანხები ბიუჯეტში რომ გავცეთ საბაზისო პენსია გავზარდოთ რაც მართალია არ გვაქვს დღეს არსებული საბაზისო პენსია ვერ გაიზრდება იმიტომ რომ ის არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი წილობრივად ესე იგი სოციალური თანახარჯებში ხო პენსიაზე იხარჯება ყველაზე დიდი სახსრები ბიუჯეტიდან და ასევე როგორც თქვით იმდენად მცირე რაოდენობა ყავს ასე ვთქვათ დაქირავებით დასაქმებულთათვის რომ მათი გადასახადები არ ყოფნის აი ამ ზრდად დაბერებად რაოდენობას მომავალი პენსიონერების. ახლა კი ბატონო ეს არის არგუმენტი, მაგრამ არსებობს ალტერნატივები, არსებობს ძალიან ბევრი ესეთ საუკეთესო გამოცდილება, რომელიც თავისი შედეგები უკვე ბევრჯერ აჩვენა, რომელიც გარდა იმისა, რომ სოციალურად მდგრადია და კარგ შედეგებს მოიტანს, ასევე ფინანსურადაც მდგრადია, ანუ გაცილებით მაღალი სარგებელი აქვს, დავუშვათ, როგორც პენსიონერებისთვის, ასევე ნაკლებად მოწყვლადია აი ამ ფინანსური კრიზისებისთვის, აი ამ ფონდებში აკუმულირებული თანხები, ალტერნატიულ ფონდებში, იმიტომ რომ არ არის გრძელვადიანად აკუმულირებული და განახლებადია და გარდა ამისა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, პრინციპი, მთავარი განსხვავება აი ამ პრივატიზებულ პენსიებსა და მის ალტერნატივას შორის, ხო? არის სწორედ იმ პრინციპში, რომ ჩვენ არ ვეთანხმებით, ასე ვთქვათ, იმას, რომ პენსია არის ადამიანის ინდივიდუალური პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ პენსია რო იყოს ადამიანის ინდივიდუალური პასუხისმგებლობა, ის სიცოცხლის ბოლომდე იქნებოდა შრომისუნარიანობის ასაკში, ხო? ანუ სწორედ იმიტომ არსებობს პენსია, რომ ადამიანებს აღარ შეუძლიათ საკუთარი შემოსავლების გენერირება. იმიტომ რომ ჯერ კიდევ ისეთ სისტემაში ვცხოვრობთ, სადაც საარსებოდ და სოციალური ცხოვრებისთვის აუცილებელი თანხები გვჭირდება ეს შემოსავლები გვჭირდება რომ მივიღოთ ბაზარზე ჩვენი სამუშაო ძალის გაყიდვით ხო და როდესაც აი ეს სამი მექანიზმი ბაზარი სახელმწიფო და სოციალური დაცვის სისტემა რომელიც ჩვენს სოციალურ ცხოვრებას და ყოველდღიურ ცხოვრებას აგენერირებს არის მოშლილი, იმიტომ რომ ერთის მხრივ შეიძლება იყოს დაუშვათ ბაზარი ჩვენ დაუშვათ საქმნებით, მეორეს მხრივ არ იყოს სახელმწიფო, ხო? ანუ ამ ბაზარს არაფერი არ აკავებდეს, ხო? ანუ დაუშვათ და და არ იყოს სოციალური დაცვის სისტემა. Წარმოვიდგინოთ აი ესეთი ტიპის საზოგადოებას, ხო, შეიძლება არ არის ძნელი წარმოსადგენი, იმიტომ რომ პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ სახელმწიფო არ გვაქვს და ეს სოციალური დაცვის სისტემა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ხო, არის მხოლოდ მიზნობრივი, ანუ უკიდურესად ღარიბ, ესე იგი აბსოლუტური სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფ მოსახლეობაზე მიმართული და არა უნივერსალისტური და ის მხოლოდ საარსებო შემწეობას გასცემს და არა შეიმუშავებს პრევენციულ პოლიტიკებს, ხო? ანუ სახელმწიფო, რომლის ორი მთავარი მექანიზმი ბაზრის შესაკავებლად არის ერთი მისი სამართლებრივი სისტემა და მეორე მისი აღსრულების მექანიზმები, ვერც ერთს ვერ იყენებს იმისთვის, რომ დაგვიცვას ჩვენ აი ამ ველური საბაზრო რისკებისგან და მხოლოდ გვთავაზობს სოციალურ შემწეობას, ისიც მიზნობრივს და არავითარ პრევენციულ პოლიტიკას არ ატარებს. ხო, აი ესეთი ტიპის საზოგადოებაში ვცხოვრობთ ჩვენ და შესაბამისად საპენსიო რეფორმა, რომელიც ამ ტიპის საზოგადოებაზე უნდა იყოს მიმართული, ცხადია არ უნდა იყოს კერძო დანაზოგებზე ორიენტირებული საპენსიო რეფორმა. ცხადია ის უნდა დაეფუძნოს თაობათა შორის სოლიდარობის პრინციპს და სხვა ტიპის მექანიზმებს, ხო? ასევე საუკეთესო გამოცდილება გვაჩვენებს იმას, რომ სწორედ აი ამ საბაზისო პენსიის, ანუ უნივერსალური პენსიის გაძლიერება ხდება ხოლმე ხშირად ამ თაობათა შორისი სოლიდარობის საპენსიო სვეტისგან, იმიტომ რომ ამ ფონდში დაგროვებული თანხებით სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი სერვისების გენერირება შესაძლებელი იხარჯება ჯანდაცვის სერვისებზე, ხანდაზმულთათვის და ასევე აქ აკუმულირებული თანხები რაღაცა აბსტრაქტულ ფინანსურ ბაზრებზე კი არ მიდის, არამედ იდება საჯარო ინფრასტრუქტურაში, იდება დაუშვათ საბინაო ფონდებში და პირდაპირ შედეგი აქვს, რა მოკლედ, ანუ არამხოლოდ პენსიონერებისთვის არის კეთილდღეობის მომტანია ესეთი ტიპის ალტერნატიული სქემები, არამედ თავად ზოგადი საჯარო სიკეთეებისთვის, ხო? და ჩვენთანაც იყო რამდენიმე ალტერნატივა. თავის დროზე, როდესაც შეიქმნა, თავის დროზე გადაწყვიტა საერთოდ ამ საპენსიო სისტემის რეფორმირება და შეიქმნა ეკონომიკის სამინისტროში შესაბამისი დეპარტამენტი, რომელსაც ერქვა და ქვია დღესაც, ალბათ კაპიტალის ბაზრის განვითარებისა და საპენსიო რეფორმის დეპარტამენტი და ძალიან ნიშანდობლივია, რომ ეკონომიკის სამინისტროში შეიქმნა და არა სოციალური დაცვის და ჯანდაცვის სამინისტროში, იმიტომ რომ საპენსიო რეფორმა უნდა შეიმუშაოს სოციალური დაცვის და ჯანდაცვის სამინისტრომ ზოგადად. ჩვენთან ეკონომიკის სამინისტროში შემუშავდა და აი ამ დეპარტამენტის მიზნებს რო ჩახედოთ ეკონომიკის სამინისტროს საიტზე, მთლიანად არის მხოლოდ კაპიტალის ბაზრის და ადგილობრივი ფინანსური ბაზრის გაძლიერება მიზნებში ჩამოთვლილია, ესე პირდაპირ ჩამონათვალი წერია და არსად, ну ერთგან არის ნახსენები, რომ აი სოციალური პენსიის რაღაცა რეფორმირება. ანუ უკვე ზუსტად ვიცით, რატომაც შეიქმნა ეს დეპარტამენტი და რასაც ახორციელებს, ხო? და 2013 წლიდან დაიწყო ამ რეფორმაზე მუშაობა და იყო რამდენიმე ალტერნატივა. ერთი იყო საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების ალტერნატივა, რომელიც ბევრად იყო უფრო მშრომელებზე ორიენტირებული და ეწინააღმდეგებოდა აი ამ მხოლოდ კერძო განსაზღვრული შენატანების პრინციპს. ასევე იყო, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი საპენსიო სისტემების ექსპერტის მიერ საქართველოსთვის დაწერილი დოკუმენტი, რომელთაც იხემძღვანელა ასევე პროფკავშირების გაერთიანებამაც და ისიც ეწინააღმდეგებოდა აი ამ კერძო შენატანებზე ორიენტირებულ სისტემას და ასაბუთებდა აი ამ მოსალოდნელი სოციალური უარყოფით სოციალური შედეგებით და შემდგომ უკვე ეს მესამე ალტერნატივა, რაც შემთთვის ცნობილია, იყო სოციალ-დემოკრატიული პარტიის მიერ შემუშავებული ალტერნატიული კანონპროექტი, რომელიც უკვე გავიდა დასამტკიცებლად საპარლამენტო კომიტეტებში და რომლის დამტკიცებაზეც პარლამენტმა თქვა უარი, ხო? ეს რეფორმა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი ამ პროცესში კარგად გამოიკვეთა ზოგადად სოციალური დაცვის სისტემებში მიმდინარე საკითხები, იმიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ აი აქ იკვეთება ხოლმე ზოგადად, აი ეს ვითომ რომ ოპოზიცია დაპირისპირებულია ხელისუფლებასთან და რაღაცა და სინამდვილეში აი ამ ტიპის განხილვებში კარგად ჩანს, რომ სინამდვილეში ისინი ლობირებენ ერთსა და იმავე საკითხებს ყოველთვის რა, ანუ აი როცა კი საქმე ეხება სოციალურ და ეკონომიკურ პოლიტიკას. და აი ამ განხილვებზე ესე ვთქვათ ესე როგორც თქვით წამყვანი არგუმენტები იყო რაღაც ეს აბსურდული რაღაც არ ვიცი ისევ დამსაქმებელზე ორიენტირებული და ისევ რაღაცა პირადი და ინდივიდუალური პასუხისმგებლობის საკითხები და ეს ალტერნატივა ჩავარდა და მნიშვნელოვანია რომ ამ ალტერნატივის ერთ-ერთი მიმართულება ასევე იყო აი ამ ფონდში ამ თავობათა შორის სოლიდარობის პრინციპზე დაგროვებული თანხები სადაც აკუმულირდებოდა აი ამ ფონდის მიერ შემდეგ განკარგვა ამ თანხების ისეთ პროექტებში ნაწილის როგორიც არის დაუშვათ ბინათმშენებლობის საკითხი ხო იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ საბინაო პოლიტიკა ასევე საკმაოდ პრობლემატურია და რომ მომხდარი იყო დაუშვათ აი ამ ტიპის აი ამ ფონდიდან ასე ვთქვათ შეღავათიანი საჯარო სესხების გაცემა ადამიანებისთვის ვიდრე ანუ იმასთან შედარებით ვიდრე აი იპოთეკით რომ ბანკისგან ყიდულობ ბინას ხო ანუ და აი ესეთი ტიპის სოციალური შეღავათები რომელზეც ნუ ჩვენმა მთავრობამ პარლამენტმა თქვა უარი და ხო და რაც ნუ აი ამ ხო რაც შეეხება თვითონ აი ამ ტექნიკურ საკითხებს რეფორმის ეს მართლა შეგვიძლია რომ კითხვებში გავშალოთ უფრო მე მაიც მგონია რომ უფრო მნიშვნელოვანია ხოლმე ესეთ შეხვედრებზე ზოგადი ლოგიკის აღწერა რა იმიტომ რომ როგორც თქვით ეს არ არის მხოლოდ საპენსიო რეფორმის საკითხი და ჩემთვის მაგალითად ეს პირადად ეს თემა იმიტომ იყო მნიშვნელოვანი და ამიტომ ამდენი დრო იმიტომ დავუთმე ამაზე მუშაობას რომ თავის დროზე როდესაც ეს რეფორმა იქნა შემოთავაზებული და საერთოდ არ ვიცოდი რას ნიშნავდა და არც სხვა ალტერნატივების შესახებ არ მქონდა ინფორმაცია. უბრალოდ მაინტერესებდა შესაძლებელია თუ არა საკითხის ისე ბოლომდე შესწავლა რომ ოპონენტებმა რომელიც აი ამას გთავაზობენ, ხო, ამ შემთხვევაში იყო ფინანსთა სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო და ასე შემდეგ, რეფორმის ავტორებმა ვერ დაგიპირისპირონ ვერც ერთი არგუმენტი თუ რატო უნდა განახორციელონ ეს რეფორმა და მართლაც ბოლოს უკვე როდესაც ჩვენ დავასრულეთ კვლევა და ამ კვლევის პრეზენტაციაზე იყვნენ ეკონომიკის და ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლები და მათ პრინციპში არ ქონდათ არც ერთი არგუმენტი იმ არგუმენტების მათ შორის არც ეკონომიკური რაშიც თითქოს ესეა ხოლმე რომ ჩვენ უბრალოდ სოციალურ ზეგავლენას ვაკრიტიკებთ და მათ ეკონომიკური ეფექტი ესმით ხო ესეც არ არის არ ქონდათ არც ერთი არგუმენტი, მაგრამ აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღვიქვათ საერთოდ როგორ მუშაობს საქართველოში, აი რეფორმები როგორ იგეგმება, ვინ არის ჩართული, რამდენად დიდია ამ საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების ჩართულობა, რატო აწყობთ საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებს, რომ განვითარებად ქვეყნებში უფრო რადიკალურად განხორციელდეს ესეთი რეფორმები და სხვათა შორის არსებობს მონაცემები იმის შესახებ, რომ კერძო საპენსიო აქტივების განთავსებისგან მიღებული ეკონომიკური კაპიტალის ბაზრების ან ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი უფრო მაღალია განვითარებად ქვეყნებში, ხო? ამითი შეიძლება სპეკულაცია, მაგალითად, ყველამ შეიძლება დავიჯეროთ, რომ ეს მართლა რაღაცა გზა არის იმისთვის, რომ ეკონომიკურ ზრდას მივახციოთ, მაგრამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს ზრდა, ეს რაღაცა ზოგადი ასე ვთქვათ, ბუნდოვანი ზრდის იმპერატივი, რომელსაც ყველა სფერო ექვემდებარება დღეს, ხო? ადამიანური, სოციალური, არ ვიცი, ყველა ადამიანების სიცოცხლე დღეს ექვემდებარება აი ამ რაღაცა ბუნდოვან ეკონომეტრიკულ გათვლებზე დაქვემდებარებულ რაღაცა ბუნდოვან იმპერატივს, რომელიც თავის მხრივ კრიზისშია და მეორე მხრივ არავითარი რეალური გავლენა არ აქვს მოსახლეობის კეთილდღეობაზე, ხო? ამ ზრდას, იმიტომ რომ თუ ამის გადანაწილება არ მოხდა, თუ გადამანაწილებელი მექანიზმები ამოვიღეთ და გავაქრეთ სოციალური დაცვის სისტემიდან, თუ აი ესეთი ტიპის რედისტრიბუციული მექანიზმები გაქრა, მაშინ რაში გვჭირდება ეს ზრდა, ან ვისთვის არის, ხო? ყოველთვის უნდა დავსვათ კითხვა ვისთვის კეთდება რეფორმა და ვინ მიიღებს ამისგან სარგებელს. ვიცით რომ დამტკიცებული რეფორმისგან სარგებელს მიიღებს მხოლოდ ისინი, ვისაც ისედაც შეეძლოთ კერძო საპენსიო დაზღვევის სერვისით ესარგებლად და დანარჩენები ვერ მიიღებენ და მაშინ, როდესაც ჩვენ შეგვეძლო დავუშვათ უფრო მეტად მხარი დაგვეჭირა აი ამ ალტერნატივისთვის, რომელიც მხოლოდ იმას კი არ გულისხმობს, რომ დავუშვათ უკეთესი საპენსიო შემოსავლები აიღონ ადამიანებმა. Ის გულისხმობდა ასევე იმას, რომ ჩვენ მხოლოდ ჩვენ თავზე კი არ ვიზრუნოთ, არამედ აი შემდეგ წელს ვინც გავა პენსიაზე, იმის შემდეგ წელს ვინც გავა პენსიაზე, იმან უკვე გაზრდილი პენსია აიღოს, იმიტომ რომ ეს რეფორმა არ ითვალისწინებს იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს არიან საპენსიო ასაკში და ასევე არ ითვალისწინებს იმ ადამიანებს, რომლებიც დავუშვათ 40 წლამდე არ არიან, ხო? Ანუ 40 წელს ზემოთ არიან. Ანუ ეს რეფორმა არის გათვლილი კონკრეტულ თაობაზე და დანარჩენი მთელი ხანდაზმულთა, ესე იგი, დღეს არსებული ნაწილი და ასევე მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი მშობლების თაობა, ესე მარტივად რო ვთქვათ, ამაზე პასუხისმგებლობა იხსნება, ხო? ჩვენ შეგვეძლო მიგვეღო ალტერნატივა, რომელიც ითვალისწინებდა აი ამ ყოველ წელს ახალ საპენსიო ასაკში გაცემული ახალი ტალღისთვის საპენსიო ბენეფიტებს, ასევე დავუშვათ აი ეს კერძო დაგროვების მაგივრად თაობათა შორისი სოლიდარობის პრინციპის განხორციელება, რომელსაც ასევე გადამანაწილებელი მექანიზმი იმიტომაც აქვს, რომ თავად ფორმულარითიც ითვლება შენი საპენსიო ბენეფიტი მომავალში შენი დანაგროვები თანხა კი არ არის, არამედ არის რაღაცა ზოგადი ფორმულა, რომელიც შენ საშუალო ხელფასს ამრავლებს შენ სტაჟზე, დასაქმების წლებზე და ასევე ვისაც დაუშვათ ძალიან დაბალი შემოსავალი აქვს, იმისი დაგროვების კოეფიციენტი უფრო მაღალია და აი ამ ტიპის სხვადასხვა მექანიზმებით აბალანსებს ამ მოსალოდნელ უთანასწორობას, ხო? იმიტომ რომ თუ შრომით ურთიერთობების დროს არსებობს საშემოსავლო უთანასწორობა, ცხადია ის გადავა ხანდაზმულობის ასაკშიც და იმასთან არის ბრძოლა საჭირო და ნუ რა ვიცი ამას გარდა არის კიდე ესე ვთქვათ უამრავი ალტერნატივა ვის შემთხვევაში იყო შემოთავაზებული უამრავი საკითხი და თან რაც თავარია შეიძლებოდა რომ ეს ალტერნატივა არ გულისხმობდა აი ამ კერძო დანაზოგების სისტემას არამედ უბრალოდ მრავალსვეტიან სისტემას სადაც პირველი სვეტი იქნებოდა ეს საბაზისო პენსია მეორე სვეტი იქნებოდა ეს მთავარი თაობათა შორისი სოლიდარობის სისტემა რომელიც ყველა ევროკავშირის თითქმის ყველა ქვეყანაში მოქმედებს და არსად არ არის ისე რომ მხოლოდ საარსებო შემწეობა და მხოლოდ კერძო დანაზოგების სისტემა იყოს მართლა არსად არ არის და მესამე სვეტი კი ბატონო ყოფილიყო ეს კერძო დაგროვებითი სისტემა და ვისაც ქონდა სურვილი რომ დაეგროვებინა თავის პირად ანგარიშებზე კი ბატონო დაეგროვებინა მაგრამ დანარჩენი ესე იგი ფართო მასებისთვის საზოგადოების ყოფილიყო მართლა ესე თქვი დადებითი სოციალური ეფექტის მქონე პენსია და არ ვიცი დასკვნის სახით ვიტყვი იმას რომ არ ვიცი აი გუშინ ვფიქრობდი აი ამ თავად ჩვენ მათ შორის იმ ადამიანების აღქმაზეც, რომლებიც ამ საკითხებზე მუშაობენ. ხო, ეს მიუხედავად იმისა, რომ რაღაც არსებობენ საქართველოში ადამიანები, თუნდაც ძალიან მცირე ნაწილი იყოს ეს საზოგადოების ძალიან. არსებობენ ადამიანები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან აი ამ ტიპის უხეშ ჩარევებს სოციალური დაცვის სისტემაში და აცნობიერებენ თუ რამდენად მნიშვნელოვანია თანამედროვე ესე იგი სამყაროში დღეს აი ამ ძალიან დიდი ეკონომიკური და სოციალური კრიზისების ფონზე რამდენად მნიშვნელოვანია სოციალური დაცვის სისტემების შენარჩუნება ზოგადად და შეიძლება რევოლუციურიც იყოს ხო, იმიტომ რომ თუ ადრე დაუშვათ ეს სოციალური დაცვის სისტემა მოყვებოდა ამ საბაზრო ეკონომიკებს პაკეტში, ასე ვთქვათ, დღეს იმ ხელა შეტევა ხორციელდება ამაზე, რომ მართლა ყოველი რაღაცა ელემენტის შენარჩუნებისთვის ძალიან დიდი ბრძოლა გვიწევს ამ ლობისტთა ჯგუფებთან და აი ამ რაღაცა ფინანსურ მოთამაშეებთან. ამაშიც კი ჩვენი აღქმა არის საკმაოდ ისეთი პრობლემური, იმიტომ რომ დაუშვათ აი ქონდა ალტერნატივა, მაგრამ იმ ადამიანებმაც კი არ დაუჭირეს სათანადოდ მხარი, რომლებიც ზოგადად აქტიურობენ ხოლმე რაღაცა სამოქალაქო საზოგადოებას წარმოადგენენ, ასე ვთქვათ. ხო და ზოგადად აი ესეთი ტიპის ინიციატივებს, რომლებიც დაუშვათ უკვე მომზადებულია, უკვე განიხილება პარლამენტშია, დაუშვათ კომიტეტებშია წარდგენილი და უკვე იმ სახით არის და რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხვალვე შეცვლის და უშუალოდ ოდნა უკეთესობისკენ ჩვენ ცხოვრებას, ხო? აი ეს ტიპის ინიციატივებსაც კი არ უჭერთ მხარს შესაბამისად, იმიტომ რომ დაუშვათ გვირჩევნია რაღაცა სხვანაირი აქტივიზმი ქუჩაში დგომა და რაღაც ვიდრე ის რომ დაუშვათ აი საპარლამენტო კომიტეტისთვის მომზადებულ რაღაცას დაუჭერთ ხელი, მოკეთ ძალიან ბევრი პრობლემაა. და არ ვიცი, ხო, დანარჩენი გავშალოთ კითხვებში. Թու ցանկ կդավաճարվե։ Დიდი მადლობა ალექსანდრა სამოხსენებისთვის. Მე რამდენიმე შემაჯამებელ რემარკას გამოვიყენებ. Პირველ რიგში ალექსანდრა მეგობრებო გითხრა რომ ერთმანეთისგან უნდა გავარჩიოთ პენსია და სოციალური შემწეობა. Დღეს რაც საქართველოში გვაქვს, ის არის სოციალური შემწეობა, ანუ ის თანხა, რომელიც წესით და რიგით ადამიანს გადარჩენისთვის უნდა ეყოს. Არა და პენსია და მისი არსი არის ის, რომ ადამიანმა, რომელმაც მთელი ცხოვრება იშრომა, მთელი ცხოვრება შრომაში გაატარა, ან ვერ იშრომა შექმნილი სოციალ-ეკონომიკური და პოლიტიკური გარემოს გამო, სიღარიბეში ასაკში იყოს უზრუნველყოფილი და ასაკში არ უწევდეს მას სიღარიბეში ყოფნა. Ასე რომ, აი საქართველოში ეს განსხვავება არ არსებობს, სოციალური შემწეობა და პენსია ერთმანეთის, ასე ვთქვათ, სინონიმებად განიხილება. მეორე საკითხი, რომელზეც ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები დასვა ალექსანდრემ, არის ის რეფორმა, რომელიც დღეს ჩვენმა მთავრობამ შემოგთავაზა. Საპენსიო რეფორმა. Დღევანდელი საპენსიო რეფორმა მთლიანად გას აი ამ შენატანებზე, კერძონ შენატანებზე. და ალექსანდრემ გითხრა ესეთი რაღაცა, რომ ქალები მაგალითად, რომლებიც საშინაო შრომაში არიან ჩართული და არ მუშაობენ. Როგორ უნდა გააკეთონ მათ საპენსიო შენატანები, რომ 20 და 40 წლის შემდეგ თქვათ მიიღონ დანამატი იმ საბაზისო 200 ლარზე, რომელსაც მას სახელმწიფო გამოუყოფს. Თქვათ საქართველოს შრომის ბაზარს თუ გადახედავთ, მოსახლეობის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის თვითდასაქმებული. სოფლად დასაქმებული მაგალითად თავის ნაკვეთზე. Აი იმან როგორ უნდა დააგროვოს თავისი თანხა, ხო, რომელსაც სრულიად არასტაბილური, ასე ვთქვათ, შემოსავალი აქვს, მაგრამ მაინც დასაქმებული ქვია. ალექსანდრემ კიდევ ისიც გითხრა, რომ ჩვენ საზოგადოებაში არიან ადამიანები, რომლებიც საერთოდ არ მუშაობენ. ისინიც გამორიცხული არიან აი ამ საპენსიო სისტემიდან, ვერაფერს ვერასოდეს უმუშევარი ადამიანი, რომელიც ერთი ლუკმისთვის იბრძვის, ხო ვერ დააგროვებს. ხო ვერ გადადებს თავის საპენსიო სისტემისთვის. და რაც მთავარია, კიდევ ერთი ჯგუფი, რომელზეც ჩვენ მქონდა საუბარი, ეს არის დაბალშემოსავლიანი მოქალაქეები. დღეს, როდესაც თქვათ, ზოგიერთი თქვენგანი თქვათ მუშაობს სუპერმარკეტში და 400 ლარს აგროვებს, ხო? ანუ ეს ადამიანი სიბერეშიც უნდა იყოს იმ 400 ლარიდან დაზოგილი თანხის ამარა. ანუ ეს სისტემა გვთავაზობს სიღარიბეს სამუდამოდ. სიღარიბეს გავრცობილად დროში. თუ ღარიბი ხარ ახალგაზრდაც, რო დაბერდები, მაშინაც ღარიბი იქნები. მაშინაც აი იმ შენი კონკრეტული გაჭირვებიდან გამომდინარე მიიღებ რაღაც შემოსავალს. ასე რომ ძალიან ბევრ სოციალურ ჯგუფს ეს საპენსიო სისტემა ვერ ფარავს და ვისაც ფარავს, იმასაც ეუბნება, რომ თუ დღეს ღარიბი ხარ, მომავალშიც ღარიბად უნდა დარჩე. ალექსანდრემ გითხრა ალტერნატივის შესახებაც. Ერთის მხრივ არსებობს ნებაყოფლობითი, კი არა, ერთის მხრივ არსებობს კერძო შენატანებზე დაფუძნებული საპენსიო სისტემა, როდესაც შენი თავისთვის აგროვებ რაღაც თანხას, რომელიც მერე პენსიაზე დაგემატება და არსებობს თაობათა შორისი სოლიდარობის პრინციპი საპენსიო სისტემებში. და ეს თაობათა შორისი სოლიდარობის პრინციპის არსიც შესანიშნავად წარმოგვიდგინა ჩვენმა მოხსენებელმა და გვითხრა, რომ დღეს ჩვენ შრომობთ ვიხდით შესაბამის შენატანებს და ის დღესვე იხარჯება ჩვენს გვერდით მცხოვრები პენსიონერებისთვის, მათი სოციალური საჭიროებებისთვის, ავადმყოფოებისთვის, საცხოვრებლისთვის, თუ უშუალოდ პენსიაზე დანამატისთვის, ხო? ანუ არანაირი ბუნდოვანება აქ არ ჩანს, რა იქნება 40 წლის შემდეგ, 50 წლის შემდეგ, როგორ დაიხარჯება ის თანხა, სოციალური სისტემა დღესაც გვეუბნება. თუ ამ მოდელს ავირჩევდით, რომ შენი გადახდილი თანხა დაიხარჯება სოლიდარობაში, დღეს არსებული მოხუცებისთვის, ღირსეული სიბერის შექმნისთვის. და ძალიან საინტერესო ასპექტი იყო, რომელიც ალექსანდრემ თავისი მოხსენების დროს გამოყო, აი ვინ სარგებლობს ჩვენი დანაზოგებით, სანამ ჩვენ საპენსიო ასაკამდე მივივალთ. აი ამისი შესანიშნავი საილუსტრაციო მაგალითია პირველივე განცხადება იმ საპენსიო რეფორმის ჩართვისთანავე, რომელიც გააკეთა საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა ქალბატონმა ნათია თურნავამ, რომელმაც თქვა, რომ ჩვენ უკვე ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს მსოფლიო ბანკთან, რამდენიმე ტრანსნაციონალურ კორპორაციასთან და საპენსიო რეფორმა გვიჩენს ჩვენ რესურსს იმისას, რომ მათთან ერთად დავიწყოთ ნესკრჰესის შეჩერებული პროექტის განახლება. Განვაახლოთ ეს პროექტი, დავიწყოთ ნამახვანი ესი და ასე შემდეგ. Ანუ მათ მიაჩნიათ, რომ აი ეს დანაზოგი, აი იმ კაპიტალის ბაზრის და ასე შემდეგ გაზრდისთვის უნდა დაიხარჯოს და ამის შესანიშნავი საშუალება თქვათ ესები. Ან მე რომელიღაცა სასტუმრო პარაგრაფს აგვიშენებენ ხო გვაქვს იმაში, რაღაცა შეკვეთილში, ეხა ქობულეთშიც ააშენებენ, რომელიმე ასევე სხვა ორგანიზაციასთან ერთად და რომელიმე საერთაშორისო ბანკთან შეთანხმებით. Და ასე შემდეგ. Ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ვინ იყენებს ამ ფულს? Იხარჯება ეს ჩვენი საპენსიო დანაზოგი სოლიდარობისთვის? Თუ იხარჯება, თქვათ, კონკრეტული რაღაც გეგმების, ეკონომიკური ზრდის გეგმების აღსასრულებლად. Და მთავარი დასკვნა, რაც უნდა გამოვიტანოთ, ალბათ ალექსანდრას მოხსენებინა, ყველაზე მტკივნეული დასკვნა, რაც არის, რომ ჩვენ არა ვართ დამოუკიდებელი და სუვერენული, ასე ვთქვათ, ერთეული. Ჩვენ მარტო გადაწყვეტილებებს ვერ ვიღებთ. საპენსიო რეფორმას დავიწყებთ, იქვე მოდის მსოფლიო ბანკის, მსოფლიო სავალუტო ფონდის და სხვების რეკომენდაციები, რომლებიც გვეუბნებიან, რომ რა დროს სოლიდარობა, ეკონომიკური კრიზისია მსოფლიოში და სოციალური ხარჯები უნდა შევამციროთ და ნებისმიერი სხვა რეფორმის დროს ეს ხდება. Აი, გიორგი ესწრება აქ ჯავახაძე. Ჩვენ შეხვედრათ რამდენიმე დღის წინ ჩვენ მქონდა აუდიენცია განათლების ერთ ძალიან საინტერესო და ორიგინალურ ექსპერტთან, ისეთმა თან არა ტელევიზორში რომ გამოდიან და ლაპარაკობ. Აი მანაც გითხრა რომ აი მასწავლებლის თქვათ საკვალიფიკაციო გამოცდების შესახებ, საგამოცდო კრიტერიუმების შესახებ, ძირითადი დირექტივები მოდის აი სწორედ აი ამ საერთაშორისო ორგანიზაციებისგან, მსოფლიო ბანკისგან, სავალუტო ფონდისგან და პირდაპირ მოგვიწოდება რომ აი ესა და ეს საგამოცდო მოდელით უნდა იხემძღვანელოთ. მაგრამ მე მგონია რომ მაინც თუ სახელმწიფო მოწოდების სიმაღლეზეა და სწორი აქცენტით დაასრულა ალექსანდრამ მსჯელობა, თუ საზოგადოებაც შესაბამის სოციალურ აქტივიზმში, სამოქალაქო აქტივიზმშია ჩართული, შესაბამის აქტივიზმში, მას შეუძლია რომ გარკვეული ტიპის წინააღმდეგობა გაუწიოს იმ წესრიგს, რომელსაც ადგილობრივი თუ საერთაშორისო ძალები ქმნიან და მე იმედი მაქვს რომ დღევანდელი ლექციის შემდეგ თქვენ კიდევ უფრო მეტად დაფიქრდებით აი ამ საკითხზე და კიდევ უფრო მეტად გამახვილებთ ყურადღებას ამ თემებზე. დიდი მადლობა ალექსანდრას ამ მოხსენებისთვის და აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვფიქრობ ტკივნეული აქცენტების დასმისთვის. მოდით ახლა შეკითხვებზე გადავიდეთ. ძალიან ბევრი შეკითხვებია რეგიონებიდან. მაგალითად ეს ძალიან ცნობილი შეკითხვაა, რომელსაც თელავში სვამენ და ამაზე მე ვფიქრობ ნაწილობრივ ისაუბრა ალექსანდრა, მაგრამ თუ კიდე განავრცობს ამ თემას მნიშვნელოვანია. მაგალითად თელავში აქვთ კითხვა სწორედ მონაწილეობასთან დაკავშირებით. არ ირღვევა ადამიანის უფლებები მაშინ, როდესაც რეფორმას ისე ახორციელებენ, როცა ჩვენ არაფერს არ გვეკითხებიან, როდესაც იძულების ფორმა აქვს ამ რეფორმას და მისი შინაარსის შესახებ არაფერი არ ვიცით ჩვენ ზუსტად. ხო, ნუ ეს როგორც თქვი, ესეც შედეგია. სხვა შორის ჩატარდა კვლევა მოსახლეობის დამოკიდებულების საპენსიო რეფორმასთან მიმართებაში. და რაოდენობრივი კვლევა, სადაც იყო ასეთ ტიპის კითხვები რა, დაახლოებით და აი ეს მინდოდა მე თქვა და კარგია რომ ეხა ეს შეკითხვა მოვისმინეთ, იმიტომ რომ ეხა შემიძლია რომ გავშალო. ეს ამ კვლევის შედეგები არ არის ვერც ერთი კვლევის შედეგები, რომელიც მოსახლეობის დამოკიდებულებას გაზომავს, ვერ იქნება რეპრეზენტატული, იმიტომ რომ მოსახლეობას უბრალოდ არ აქვს ინფორმაცია რა დაინერგა და რა შეიძლებოდა განხორციელებულიყო. და როდესაც მთელი საინფორმაციო ველი მუშაობდა იმაზე, რომ თავარხარვეზე და ამ რეფორმისა წარმოჩენილიყო სავალდებულოების პრინციპი, რომელიც სინამდვილეში ჩვენ რო ალტერნატივა დაგვენერგა, სწორედ სავალდებულოების პრინციპი უზრუნველყოფს იმას, რომ ეს სოლიდარობის მექანიზმი განხორციელდეს, ხო? თავისთავად ამ სავალდებულობის პრინციპში არაფერია ცუდი პირიქით, მეტიც, სწორედ ამაზე დგას, ზოგადად გადასახადებით დაფინანსებული სოციალური სიკეთების იდეა დგას ამაზე. მაგრამ აი როგორც ხედავთ, ძალიან ისეთი აქტუალური თემა იყო ეს, რომ აი იძულებითია თუ ნებაყოფლობითი, ხო? Როგორ შეგვიძლია ვისაუბროთ ამაზე? Იმ პირობებში, როდესაც მართლა ხდება ბოლომდე ინდივიდუალიზაცია ამ რისკების და ეს რისკები არის ანუ ეს რისკები არ არის მხოლოდ სიღარიბის რისკები რა, აი ამაზეც მე და კიდე ერთი ორი სიტყვა რო თქვა, ანუ სიღარიბე არ არის მხოლოდ შემოსავლის არ ქონა, ეს არის დეჰუმანიზაცია პირდაპირ რა, ჩვენ რო თვალებში ჩავხედოთ იმას, თუ როგორ ცხოვრობს ჩვენ ქვეყანაში ხანდაზმულთა უმრავლესობა, ეს მხოლოდ სიღარიბე არ არის, ეს არის რაღაცა მართლა დეჰუმანიზაციის მიღმაწასული პროცესი რა, ისინი უბრალოდ ადამიანები არ არიან, ან ჩვენ თელ თაობას უბრალოდ ვეუბნებით ისედაც და ამ რეფორმითაც რომ თქვენ ჩამოწერილი ხართ საზოგადოებიდან. Გარჩენთ. ხო. ამიტომ მე ვერ ვიტყოდი რომ იძულება არის სავალდებულობის პრინციპი, მეტიც საჭიროა. უბრალოდ თავარია რომ სწორი საგადასახადო სისტემა გქონდეს და სწორად დავხარჯოთ ჩვენგან ამოღებული რესურსები, ჩვენი სოციალური კონტრიბუციები უნდა წავიდეს არა მხოლოდ ჩვენივე სოციალური კეთილდღეობისთვის, არამედ ისეთი გრძელვადიანი შედეგებისთვის, როგორც არის უკეთესი საზოგადოება. Ძალიან ისა მოდით ჯერ რეგიონის კითხვები წავიკითხოთ და ბატონო კი ბატონო თუ გეჩქარებათ დასვით კითხვა. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოხსენებისთვის. Ჩემი კითხვა ეხებოდა თქვენ ახსენეთ, ანუ კაპიტალის გაზრდას შესაძლოა მოხმარდეს ეს დანაზოგები, რაც იქნება მოსახლეობისგან აღებული. შესაბამისად, ეს თანხები არათუ დაგროვდება, არამედ კონკრეტულ სფეროს მოხმარდება. შესაბამისად, შესაძლოა თუ არ, ანუ საფრთხე არის იმის, რომ ადამიანი როდესაც უკვე მიაღწევს საპენსიო ასაკს, დარჩეს, ანუ თუ დაიხარჯა ეს თვლიანად ეკონომიკა, აღარ დარჩა რაღაც სახსრები, რომ შემდგომში გადაუხადონ, ანუ პენსიის გარეშე დარჩეს ესე რომ ვთქვათ. და ამ შემთხვევაში ადამიანი რომელიც უკვე ვეღარ მუშაობს, აღარ აქვს შემოსავლის, შემოტანის წყარო, რა ალტერნატივა შეუძლია რომ ნახოს, ანუ სახელმწიფო უზრუნველყოფს მაგ შემთხვევაში რომ დახარჯავს, ვეღარ გადაუხდის ამ პენსიას, რას უზავს ამ მოქალაქეს. მადლობა. მადლობა კითხვისთვის. შემოთავაზებული რეფორმით, ანუ რაც დამტკიცდა იმ რეფორმით, ეს რისკი არ არსებობს, ანუ იქ გათვლილია პროცენტულად რა ნაწილი უნდა წავიდეს და ასე პირდაპირ დახარჯვაც არ ხდება რა, ესეც მნიშვნელოვანია, ეს ფული, ამ ფულის ნაწილი, რაღაც პროცენტი მიდის ფინანსურ ობლიგაციებში, სააქციო ქაღალდებში და ასე ტიპის სექტორში იდება. ეს არ ნიშნავს, რომ ინფრასტრუქტურულ პროექტებში იდება, ან რაღაცა პირდაპირი ტრანსფერი ხდება ამ ფინანსების რა. ალტერნატივის შემთხვევაში სხვანაირად იყო. ეს რისკი არ არსებობს, ანუ მინიმალური აქტივების პორტფელი, რომელიც და აქ არის საბანკო ანგარიშები ინდივიდუალური, ანუ ჩვენი დანაზოგები განთავსებულია ნაწილი კომერციულ ბანკებში, ნაწილი ეროვნულ ბანკში და ეს შენი ფული, რასაც შენ აგროვებ და იმისი მინიმალურის ამონაგები საპროცენტო, რასაც გვპირდება ეს სისტემა, იმას გასცემენ. უბრალოდ, ანუ ეს საფრთხე არ არსებობს, რომ დაიხარჯება ეს ფული და ვერ მიიღებ. უბრალოდ საკითხი იმაში მდგომარეობს, რომ საერთოდ ადეკვატური იქნება თუ არა ეს თანხა, რაც დაგროვდება და საერთოდ მიაღწევს თუ არა ეს რეფორმა ჩვენ იმ ნიშნულამდე, როდესაც ჩვენ გახვალ საპენსიო ასაკში, იმიტომ რომ გავითვალისწინოთ თანამედროვე გამოწვევები, თანამედროვე ეკონომიკის და მოსალოდნელი კრიზისების საერთოდ ბუნდოვანია ასეთი ტიპის სისტემები, არა მხოლოდ საქართველოში, ზოგადად ასეთი ტიპის სისტემების მდგრადობა. მით უმეტეს, როდესაც ინდექსაციის, ესეც მნიშვნელოვანია, დამავიწყდა მეთქვა, ინდექსაციის ფორმულა ჯერ არ გვაქვს შემუშავებული, რა ტიპის ინდექსაციის მექანიზმს გამოვიყენებთ, რომ ღირებულება შევინარჩუნოთ ამ ჩვენს შენატანების. ანუ მოკლედ ერთი სიტყვით რომ ვთქვათ, საფრთხე იმისა, რომ ეს ფული დაიხარჯოს, არ არსებობს, მაგრამ ეს თანხა რამდენად ადეკვატური იქნება და ეს სისტემა საერთოდ დიარსებებს თუ არა, ეს დგას კითხვის ნიშნის ქვეშ. ანუ უფრო დიდი საფრთხე არსებობს, ვიდრე ამ თანხის დახარჯვა. აი, ალექსანდრა საუბრობდა იმაზე, რომ საზოგადოებას ასე თქვათ მაინც კარგად არ აქვს გაგებული ამ რეფორმის შინაარსი და მე ვფიქრობ რომ ამას ადასტურებს ის კითხვები რომლებიც ჩვენთან შემოდის ხომ აი მაგალითად ქუთაისში სრულიად ადეკვატური კითხვა დაცვეს იმ გადმოსახედიდან რომ არავინ არ უხსნა ამ ხალხს ეს სისტემა რაც ნიშნავს რომ აი თუ ვერ მიაღწია ადამიანმა საპენსიო ასაკამდე ამ დანაზოგს რა მოდისო ესეთ კითხვას ვსვამენ. Ხო არ უპასუხებთ? ნუ ეს არის ინდივიდუალური ანგარიშები ჩვენი და თუ საპენსიო ასაკის მიღწევამდე გარდაიცვალა დამგროვებელი, მემკვიდრეობის პრინციპით ხდება გადაცემა მის ოჯახის წევრებზე. დიახ, ანუ მემკვიდრეობის პრინციპი მუშაობს. თელავში აქვთ ერთი კითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ ახსენეთ აი ეს თუნდაც თაობათა შორის სოლიდარობის პრინციპზე აგებული საპენსიო სისტემა, ეს სვეტი რო იარსებებს საპენსიო სისტემაში, შემდეგ პენსიონერებს შორის მაინც ხდება დიფერენციაცია, ხო? Აი, ვის უფრო მეტად უჭირს, მას ფორმულით უფრო მეტი გადაეცემა და ასე შემდეგ. Აი, ეს დიფერენციაციის საკითხი აინტერესებს უფრო, ასე ვთქვათ, ვრცლად, როგორ მოხდება ეს განსხვავება? ხო, ეს ალტერნატიული კანონპროექტის შემთხვევაში, რაც იყო შემოთავაზებული სოციალ-დემოკრატიული პარტიის მიერ, მათ კანონპროექტში საპენსიო სვეტი მეორე, ანუ შუა საპენსიო სვეტი, ეგრეთ წოდებული pay as you go თაობათა შორის სოლიდარობის სისტემა ითვალისწინებს დგას განსაზღვრული სარგებლის პრინციპზე, რაც განსხვავდება კერძო შენატანების პრინციპისგან. Განსაზღვრული სარგებელი გულისხმობს, რომ შენი საპენსიო დანამატი ითვლება, შენი დაგროვებული თანხა, ასე ვთქვათ, ითვლება არა შენს მიერ დაგროვებული, ანუ შენი შენატანები პლუს რაღაცა ტიპის საინვესტიციო ამონაგებით, არამედ სახელმწიფოსა და დამსაქმებლის კონტრიბუციიდან, რომელიც სავალდებულოა ყველა დაქირავებით დასაქმებულზე სახელმწიფოსთვის და დამსაქმებლისთვის 2% და შემდეგ შენამატებ ამას 2%-ს რა. Აი ამ კონტრიბუციიდან უკვე გაცემა ფორმულა არის ასეთი მარტივად რო ახსნათ, შენი, ესე იგი, საშუალო ხელფასი ანუ არა დავუშვათ ის ხელფასი რაც დავუშვათ ერთ თვეში გქონდა 1000 ლარი, მეორე თვეში აიღე რაღაცა 200 ლარი და შესაბამისი შენატანები განახორციელე, რაც მთავრობის მიერ შემოთავაზებული რეფორმის პირობებში, არამედ საშუალო ხელფასი კარიერული მთელი შენი ცხოვრების განმავლობაში მრავლდება დაგროვების კოეფიციენტზე, რომელიც განსხვავდება აი ამ მოწყვლადობის მიხედვით, როგორიც არის დავუშვათ დაბალშემოსავლიანები და ასე შემდეგ რა. Მას სადამე არსებობს ფორმულა, რომლის საშუალებით ხდება ღარიბი და შედარებით მდიდარი პენსიონერების ერთმანეთისგან განსხვავება და შესაბამისად მათზე და გადანაწილების უზრუნველყოფა. და გარდა ამისა ეს ალტერნატიული სქემა ფარავდა დროებით ჩავარდნებსაც, ანუ თუ მაგალითად ადამიანი იყო 6 თვის განმავლობაში უმუშევარი, მის კონტრიბუციას ახდენდა. ანუ წყვეტა რო არ ყოფილიყო და ასევე დეკრეტული შვებულების დროს, ასევე მძიმე და მავნე პირობებში მომუშავეთათვის შეღავათებს და ერთი სიტყვით ყველა იმ სოციალურ ასპექტზე ასე ვთქვათ ქონდა საკუთარი დამაბალანსებელი გავლენა რაც არსებობს ჩვენთან და ზოგადად ისედაც რაც უთანასწორობას წარმოშობს. Ძალიან აწუხებთ ზუგდიდსა და თელავში თუ არ ვცდები და ქუთაისიდანაც იყო ესეთი შეკითხვა სტაჟთან დაკავშირებით. მაინც ხო ჩვენ გვაქვს ეს საბჭოთა გამოცდილება სადაც სტაჟი ფასობდა, სტაჟს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. Აი როგორ ხდება თანამედროვე საპენსიო სისტემებში ეს სტაჟის ასახვა? მგონი ამ კითხვაზე პასუხი გაახარებთ ჩვენს რეგიონებში მყოფ ადამიანებს. ძალიან მნიშვნელოვანია დასაქმების სტაჟი და სწორედ საპენსიო სისტემის სამართლიანობა სწორედ დგას აი ამ ასე ვთქვათ სტაჟის პატივისცემაზე და ადამიანის მიერ დავუშვათ მის სიცოცხლის განმავლობაში როგორც თქვით ხო მოხსენებაში ვახსენეთ ეს კომპენსაცია იმ შრომისა რაც შენ დახარჯე ამიტომ არის სისტემები მრავალსვეტიანი თუ პირველი სვეტი არის ყველა მოქალაქეზე გავრცელებული უნივერსალური საბაზისო პენსია, მეორე სვეტი უკვე ითვალისწინებს დასაქმებას და სტაჟს, ანუ შენს ასე ვთქვათ, შენს გაღებულ კონტრიბუციას ამ საზოგადოებისთვის გიბრუნებს ამ სიკეთის სახით, ამ თავობათაშორისი სოლიდარობის მექანიზმით და მესამე სვეტი ასევე ითვალისწინებს გარკვეულწილად, რადგან შენ აგროვებ ისევ იმ შენი ხელფასიდან გამომდინარე და თავარი ამაში ის არის, რომ ეს პირველი სვეტი არ უნდა იყოს ისეთი მწირი რომ ადამიანს მხოლოდ ფიზიკური გადარჩენისთვის ყოფნიდეს. მეორე სვეტი უნდა იყოს ასევე ღირსეულის სტაჟთან შესაბამისობაში და მესამე უკვე შენი პირადი დანამატი, რომ შენ მეტი გინდა რომ გადადო. და აი ასეთი ტიპის დაბალანსებული სისტემა, ესეთი მრავალსვეტიანი კლასიკური სისტემა, რაც დღეს არის გავრცელებული ყველა ესე თქვა ადეკვატურ ქვეყანაში. Ყველასთვის სამართლიან პენსიას უზრუნველყოფს. Ძალიან დიდი მადლობა. მეგობრებო, თქვენ ხო არა გაქვთ შეკითხვები, თუ არა და ძალიან აქტიურია ხალხი იქ. Აი მოდით უკან აიწიეს ხელი და შემდეგ თქვენ. ცოტა ჩვიჩქაროთ, აბა. მოგესალმებით, ალექსანდრა, დიდი მადლობა ასეთი ამომწურავე მოხსენებისთვის. ხო, ეს ძალიან საინტერესო არის, ვინ წვეთს საერთოდ პოლიტიკას. ჩვენი მსგავსი ტიპის ქვეყნებში ელევანმა რას ახსენა ზუსტად ის გამახსენდა რომ თურმე 2003-დან დღემდე ჩვენ განათლების სისტემაში რაც ან სისულელი ან საჭირო ქმედება იყო ყველაფრისთვის ჩვენ ხო ვაგინებთ განათლების სამინისტროს თურმე მსოფლიო ბანკს უნდა ვაგინებდეთ აბსოლუტურად ისეთი მოვლენა არის ჩემი შეკითხვა იქნება რამდენიმე წვრილი ანუ პირველი ასეთი რომ ჩვენ ქვეყანაში ძალიან სერიოზული პრობლემა ჭრილოვანი ეკონომიკა ხო უამრავი ადამიანი გვყავს რომელიც ვალაუვალობის პრინციპით იმიტომ რომ ბანკმა ესე დაადო უზარმაზარი საურავი კომპანიებთან გარიგებაში იმყოფება და ხელზე იღებს ანაზღაურებას ხო რეალურად არ არსებობს თავზე ლაპარაკობს რეალურად არ არსებობს ხო ეს ადამიანი ეკონომიკური თვალსაზრისით ამ ადამიანებს ხო ანუ ვერანაირ პასუხს ვერ ცემს ეს სისტემა მაგრამ მე რა მაინტერესებს ანუ რახან ვარსებობთ უკვე ამ საპენსიო სისტემის მდგომარეობაში და ნუ იმედი ან პოლიტიკის ცვლილება იქნება ნება ამ ქვეყანაში რომ ესეც გაყვეს ამ პოლიტიკის ცვლილებას ან უბრალოდ ჩვენ გადავყვებით ალბათ ამას მაგრამ პირველი რა პასუხს ცემს მაგალითად თან თუ ცემს საერთოდ რაიმე პასუხს ეს საპენსიო სისტემა ინვალიდ ადამიანებს რომელსაც საერთოდ არ შეუძლიათ ცხოვრების განმავლობაში შრომა მეორე ძალიან დიდი რიცხვი არის ჩვენ ქვეყანაში შრომის ადგილებზე დამარცხებული ადამიანების რაოდენობა, ხო, რომელიც ახალგაზრდა ასაკში წყვეტენ საერთოდ შრომის ყველანაირ შესაძლებლობას და მესამე კითხვა იქნება, აი, იურიდიულად შეიძლება არა, მაგრამ პოლიტიკურად ეწინააღმდეგება თუ არა ეს ამ სისტემის არსებობა, აი, საბაზისო პენსიის ზრდის შესაძლებლობას. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი შეკითხვებისთვის. პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ ის, რომ შშმ პირთათვის და ასეთი ტიპის ცალკე მიზნობრივი ჯგუფებისთვის ჩვენ სოციალური მომსახურების სააგენტო ითვალისწინებს სოციალურ გასაცემელს და რო ავიღოთ მთელი რიცხვი პენსიის მიმღებთან შედის შშმ პირებიც. ანუ დაგროვებითი სქემა მათ არ ეხებათ, ეს შემოთავაზებული სქემა მათ არ ეხებათ, ამისთვის ისინი იღებენ სოციალურ შემწეობას. და მესამე მახსოვს, მაგრამ მეორე კითხვა რა იყო? Რაღაცა შუაში ჭრილოვანი ეკონომიკა, ხო. ძალიან, ნუ ეს არის მთავარი, ანუ როგორც თქვით, შრომის ბაზრის სტრუქტურაზე თუ არ არის მორგებული საპენსიო რეფორმა, ის არის პირველი ინდიკატორი ზოგადად საპენსიო სისტემის ეფექტურობის გაზომვის არის მისი დაფარვა, ხო? Რამდენად ფარავს ის, ასე ვთქვათ, მოსახლეობის დიდ წილს და თუ ჩვენ გვყავს არაფორმალურ ეკონომიკაში ჩართული ამხელა მასა და მიუხედავად იმისა, რომ დავუშვათ რეფორმის ავტორები ამბობდნენ, რომ ეს რეფორმა არის წინ გადადგმული ნაბიჯი სამუშაო ძალის ფორმალიზაციისთვის, ჩვენ ასე ვერ ვიტყოდით, იმიტომ რომ როგორც თქვით, თვითდასაქმებულთა სტრუქტურა ისეთია, რომ ერთხელ მაინც რომ ჩაეხედათ ამ სტრუქტურაში მიხვდებოდნენ, რომ არც ერთი, ანუ 98% თვითდასაქმებულებისა უბრალოდ არ გადადგავს ნაბიჯს, რომ ფორმალიზაცია გააკეთოს საკუთარი შრომის, იმიტომ რომ არ უღირს მას, ანუ ის სამეწარმეო საქმიანობით არ არის დაკავებული. და ძალიან მნიშვნელოვანია ეს გადაწყვეტილებების მიღების პროცესი, ხო? ვინ იღებს გადაწყვეტილებას? გარდა იმისა, რომ დაუშვათ ჩვენ რა თქმა უნდა მივემართებოდეთ სახელმწიფოს, როდესაც გვაქვს წინააღმდეგობა ასეთი რეფორმების, ვართ ცხადია ჩვენი ადრესატი უნდა იყოს სახელმწიფო, მაგრამ წინააღმდეგობა ადვილია რა, ანუ ყოველთვის შეგვიძლია ხელი ვიღაცას შევაწმინდოთ. მთავარია გვესმოდეს ლოგიკა, თუ როგორ მუშაობს ეს მექანიზმები გლობალურად და როგორ შეიძლება რომ ერთ პატარა სახელმწიფოში მიღებული გადაწყვეტილება რომელიღაცა სფეროს რეფორმის შესახებ იყოს ნაწილი აბსოლუტურად, ესე იგი საერთო ბრუნვადი სისტემისა ამ გლობალური ფინანსების, ხო? Აი ეს ლოგიკა თუ გვესმის, მე ძალიან მარტივია იმის გააზრებაც, რომ თუ არ არსებობს შესაბამისი პოლიტიკური ცნობიერება, ანუ თუ ხელისუფლებაში მყოფ ადამიანებს კონკრეტულად აი ამ ტიპის პოლიტიკური და ეკონომიკური სისტემისადმი კრიტიკული ცნობიერება არ აქვთ, მათ ვერ დავადანაშაულებთ იმაში, რომ იღებენ საერთაშორისო ინსტიტუტების რეკომენდაციებს. Პირიქით, მათ ეს პროგრესულად მიაჩნიათ. ანუ ეს არის დილემა, სხვათა შორის, რომელიც არ ვიცი როგორ უნდა გადაიჭრას. ერთის მხრივ შეიძლება გადაიჭრას იმით, რომ ისეთი პოლიტიკური ძალა მოვიდეს ხელისუფლებაში, რომელსაც ამის გაცნობიერების პოლიტიკური შესაძლებლობა ექნება და მეორეს მხრივ ეს საკმაოდ ისეთი ჯერჯერობით არ ჩანს, ხო, ასეთი პოლიტიკური ძალა და ჩვენ მივდივართ იმ პროცესისკენ, როდესაც ჩვენი კანონმდებლები ინსტიტუტები თავად, ჩვენი ინსტიტუტები და თავად სახელმწიფო არის ასე ვთქვათ დაღუპვის პირას რა, ანუ სუვერენულობა არ გააჩნია და ამიტომ ძალიან რთულია, ამიტომ ყველა პროცესი არის ლობირების საკითხი და ამიტომ მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია ბრძოლა სწორედ აი ასეთი ტიპის ადგილებში რა, საპარლამენტო კომიტეტებში, სადაც გადაწყვეტილებები მიიღება. Მაგრამ ნამდვილად რამეს აგიხსნიან პროფესიონალები, შრომის ბაზარს დაგანახებენ, კონკრეტული რეფორმის კონკრეტულ შედეგებს ასე მკაფიო წარმოგიდგენენ. ამის მართლა იმითი კალკულატორით შეიძლება დაანგარიშება, რამდენი ადამიანს მოუტანს სარგებულს დღეს არსებული რეფორმა და რამდენს ვერა. მე უკვე ასე ვთქვათ, აქ არ არის მხოლოდ ცნობიერებაზე საქმე და იმ ადამიანების მენტალიტეტზე საქმე, ის უკვე არის შეგნებული გადაწყვეტილება აი ამ სიღარიბის სამუდამოდ დაკანონებისთვის და ვერანაირი დირექტივა და ეს რაღაცა გარემო მათ ვეღარ გაამართლებს, გონია აი ამ პარლამენტის წევრებს და სხვებსაც, რომლებიც შეიძლება თავიდან მართლა ეგონათ, რომ კაია გირჩევენო, მაგრამ რო აუხსნიან და მაინც ხარს უჭერენ და თავის როგორც ხალხის წარმომადგენლის ფუნქციას ვერაცნობიერებენ, ეს უკვე გონი ცალკე დიდი პრობლემაა და ცალკე დიდი ის არის საკითხი. და თან გონი ეს ავსებს ერთმანეთს, როგორც მარტო იმაში მუშაობა არ კომიტეტში და შედეგი არ მოაქვს. ასევე მარტო სხვანაირ აქტივისტსაც შედეგი არ მოაქვს, ეს რაღაცა ის უნდა იყოს. კოლაბორაცია და თანამშრომლობა მათ შორის. თქვენ გიდოდათ რაღაცის კითხვა და შემდეგ თქვენ, ხო? მოგესალმებით. მაინტერესებს რამდენად აქვს მოქალაქეს კანონით გათვალისწინებული შესაძლებლობა, რომ აი ვთქვათ, თავისი დაგროვილი თანხიდან გარკვეული პროცენტები გადაირიცხოს ბიუჯეტში, ამა თუ იმ სოციალური პროექტის განხორციელებისათვის. ამ რეფორმის ფარგლებში დაგროვილი? კი. არ აქვს. ეს თანხები ხელშეუხებელია, სანამ შენ საპენსიო ასაკში არ გახვალ. თქვენ გქონდათ კითხვა. კი ბატონო. მოგესალმებით. მე მაინტერესებს ეს თუნდაც ალტერნატიული მეთოდიაც იყო შემოთავაზებული და რაზეც ჩვენმა მთავრობამ მოარი თქვა. თუნდაც რომ მიგვეღო რამდენად საკმარისი არის ეს მეთოდი და რამე სხვასთან კომპლექსში ხო არ მუშაობს ზოგადად სხვა ქვეყნების გამოცდილებით, მაგალითად თუნდაც პროპორციული საგადასახადო სისტემა ხო არ მოყვებოდეს ამას გვერდში, რომელიც ამას გააძლიერებს თქვა. კი, თავისთავად ეს მიუხედავად იმისა, რომ ეს ალტერნატივა არსებულ პირობებში იყო საუკეთესო გამოსავალი, ანუ საუკეთესო სცენარი, იმ შემთხვევაში თუ საგადასახადო სისტემა არ შეიცვლებოდა. მიუხედავად ამისა, ზოგადად საპენსიო სისტემები მიბმულია მთლიანად საგადასახადო სისტემაზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ არ არსებობს პროგრესული დაბეგვრის მექანიზმი, შესაბამისად არ არსებობს სოციალური დანახარჯებისთვის საჭირო თანხა, ხო? ანუ ვინ უნდა გაწიოს, ესე ვთქვათ, ის ფისკალური ხარჯი, როდესაც მოსახლეობას საკმარისი შემოსავლები არ აქვს, საიდან უნდა აგენერიროს სახელმწიფომ მინიმალური, თუნდაც მინიმალური არაღირსეული სოციალური კეთილდღეობისთვის აუცილებელი ხარჯები, ხო? ამისთვის არის საჭირო სწორედ პროგრესული საგადასახადო სისტემები და ასე შემდეგ. და ცხადია ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Მათ შორის აი რომ ახსენე ერთ-ერთი საპენსიო სისტემების ექსპერტის ალტერნატივაც იყო, მეთქი ის მოუწოდებდა მთავრობას, რომ ანუ პროგრესული გადასახადების სისტემის გარშემო მოკეთ აზრი არა აქვსო არავითარი საპენსიო სისტემის განხორციელებასო რა და მაგრამ ნუ ეს კიდე ცალკე საკითხია, რომ ეს ჩვენს არც კონსტიტუციით გვაქვს აკრძალული, რომ პროგრესულ გადასახადებზე ვისაუბროთ და 2008 წლამდე 57 წლამდე თუ რაღაცა ეკრედამ მერე დაალაგდება. კიდე ხო არა გაქვთ მეგობრებო კითხვები. მაშინ დიდი მადლობა ალექსანდრას შესანიშნავი მოხსენით.